დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 28 თებერვალია, პარასკევი, გადაცემა განთიადი, სტუდიიდან კი კახა მიქიაშვილი და ნინა თოთიაური მოგესალმებით. სასიამოვნო წარმატებულ დილას გისურვებთ და ბუნებრივია ნაყოფიერ სამუშაო დღეს, თუმცა ვიდრე გაგაცნობდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის ფორმატ თუ ვინ იქნებიან სტუმრები, რას მოისმენთ და იხილოთ ტრადიციულად, საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ და ერთად შევიტყოთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. 28 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოციქულ ონისიმეს 70 თაგანს, ღირს პაფნუტის და მის ასულ ევფროსინეს, ღირს ევსევის, სირიელ მეუდაბნოეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ ყველას დღევანდელი წმინდანების სცენებას და რაც შეეხება სტუმრებს და თემებს, ბუნებრივია პირველი სტუმარი მოძღვარი იქნება რამდენიმე წუთში შემოგზანდება სტუდიაში სასაუბრო წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინაგუნია, რომელიც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ქადაგებათა მნიშვნელობაზე ისაუბრებს. მოგეხსენებათ, რომ კორონავირუსი 2 დღის წინ უკვე საქართველოშიც დაფიქსირდა. რამდენად საგანგაშოა მდგომარეობა, რას გურჩევენ სპეციალისტები და გვაქვს თუ არა პანიკის საფუძველი, ამ თემაზე ვრცლად ისაუბრებს სტუმარი პედიატრი მედიცინის დოქტორი თემურ მიქელაძე. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი თბილისში ექსპერტ-ანთროპოლოგთა საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს, რომლის მიზანიც არის შეიარაღებული კონფლიქტების დროს უგზო-უკვლოდ დაკარგული პირების მოძიება, ამოცნობა და გადმოსვენება. ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ჩვენი სტუმრები იქნებიან წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი მაია ქარდავა და ასევე ჩვენი სტუმარი იქნება ლიკა მანაგაძე, კონსერვატორიის სტუდენტი, რომლის მამის მოძიებას, რომლის გარდაცვლილი მამის მოძიებას და გადმოსვენებას მოხდა ამ მეტად მნიშვნელოვანი პროექტის ფარგლებში. გადაცემის ბოლოს განათლების საერთაშორისო ცენტრი და საფრანგეთის საელჩო ერთობლივ სამაგისტრო სასტიპენდიო პროგრამაზე ვისაუბრებთ და ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან პიერ კლუე, ფრანგული ინსტიტუტის ხელმძღვანელი და ნათია მსხალაძე, ფრანგული ინსტიტუტის წარმომადგენელი, საუნივერსიტეტო თანამშრომლობის ასისტენტი. Bonjour. და ფრანგული, ესე იგი, სიტყვების ფონზე ერთად მოვისმინოთ ამინდი, არ ვიცი რამდენად ფრანგულია თუ გერმანული თუ ქართული ამინდი, მაგრამ ფაქტია რომ მე მგონი გაზაფხული მოდის, რაც იმისთვის არის კარგი რომ ვირუსები ვეღარ გავრცელდება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თბილი დილაა, დღის განმავლობაში რა ამის გვეუბნებიან და გვპირდებიან სინოპტიკოსები, მოვისმინოთ და შევიტყოთ.
კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმები. დილის გადაცემა განთიადს უყურებთ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ პირველ სტუმარს. წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინებუნია. დილამშვიდობის ამამბიძინე დაგუცეთ. მერცმა გაგახაროთ დილამშვიდობა. მოხსებობ ბრძანებისათვის ძალიან საინტერესო თემაა უწმინდესის ქადაგებათა მნიშვნელობა. თემა იმდენად როცელია, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია რომ უწმინდეს თითო ქადაგება, თითო გადაცემა მიუძღვნათ. საერთოდ ყველა აღნიშნავს, რომ პატრიარქს ახასიათებს შეიძლება რამდენიმე სიტყვი ძალიან მარტივად გასაგებად, თქვას ძალიან ღრმა და მრავლისმომცველი ქადაგება. აი, თქვენ რას გვეტყოდით უწმინდესის ქადაგებათა მნიშვნელობაზე? ნამდვილად გეთანხმებით, რომ სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ქადაგებები გამოირჩევა კომპაქტურობით და არსებითი საკითხების წარმოჩენით. თუ სრულთლიანობაში შევაჯამებთ მისი უწმინდესობის ქადაგებებს, აშკარად დავინახავთ ერთ გარემოებას, რომ უწმინდესი ყოველთვის გვეუბნება, რომ ხილული სამყაროს, ფიზიკური სამყაროს გარდა არსებობს უხილავი სამყაროც. და ეს ორი სამყარო ურთიერთობას გამსჭვალავს და ამ ორი სამყაროს რეალიების ასე იგი ფონზე ვცხოვრობ ჩვენ. ჩვენ ხშირად ეს გვავიწყდება. გვავიწყდება რომ ასე იგი უხილავ სამყაროში მიგველის ჩვენ გასვლა და მეორედ მოსვლისას უკვე ახალიცა იქნება. ყოველივე თემა, რაზეც ისაუბრა, უბრალოდ წამომიტივდი და პირველი რაზეც მინდა გამომახვილო ყურადღება, ეს არის გასული წლის ნოემბრის თვე იგი ბრძანებდა, რომ გაუფრთხილდით სამშობლოს და ეკლესიას. გიყვარდეთ სამშობლო და მოწესება და მოგზაურობა გქონდეთ ეკლესიისადმი. ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი, ამაშია ძალა ქართველი ერისა. როგორი დიდი სიბრძნე არის ჩადებული. ჯერ კიდევ წმინდა ილია მართალი შეგვაგონებს სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვრჩა ჩვენ მამაპაპათაგან. თვითონ მისი უწმინდესობის საოცარი სიტყვები, რომ თითოეული ადამიანი ადიდებდეს უფალს, უყვარდეს სამშობლო და უყვარდეს მოყვასი. და ის მნიშვნელოვანი გარემოება, რომ უფალი ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სიყვარულის დეფიციტზე მიგვითითებს. გვეუბნება, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვიყვარდეს ჩვენი სამშობლო და რა შეიძლება გამოიხატოს სამშობლოს სიყვარული. ეს რა თქმა უნდა ერთობრთული თემაა, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ მოვივლინეთ რა ამ ქვეყანას, უნდა გვახსოვდეს მისი წარსული, მისი აზღო და ფიქრობდეთ მომავალზე. ნუ თუ შეიძლება ქართველმა კაცმა დაივიწყოს, რომ საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილღვთომი ქვეყანა. ნუ თუ შეიძლება ჩვენს ცნობიერების მიღმა იყოს ის, რომ მცხეთა არის ახალი იერუსალიმი წმინდა ქალაქი და მაცხოვრის კვართი არის დავადებული. და უამრავი რა სიწმინდე და დედა ეკლესია, რომლის წიაღის მიღმაც გადარჩენა შეუძლებელია. ასევე მინდა შევეხო 12 იანვარს საკვირაო ქადაგებაში 2020 წლის მის უწმინდესობა შეეხო თემას, რომ ჩვენ გვაკლია სიმშვიდე. ასეთ სიტყვები თქვა, მე ამოვიწერე, გვაკლია, იმიტომ რომ არეულნი ვართ. აი მართლაც და რო შევხედოთ დღემანდელ ყოფას. არავის განკითხვით არ მოგუბრალოდ ვეხმაურებით ამ მდგომარეობას. სიმშვიდე, ჭეშმარიტი სიმშვიდე იქნება, რა თქმა უნდა, უფლის სასწაულში. და მეტნაკლები სიმშვიდე თელუპირად არის ეკლესიაში და ეკლესიის სიახში. მამანი იტყვის, რომ აი თქვენთანაც არ არის ყველაფერი დალაგებული და ვეტყვი, ნუ რას უკაცრავთ, ყველაფერი თავის ადგილზეა. დიახაც ყოველთვის არასდროს არ მინავლებულა ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს პირველივე საუკუნეებიდან მოდის და არაფერი განსაკუთრებული არ არის. ვისაც სურს რომ გადარჩეს, იგი ყურს უგდებს წმინდა სახარებას, იგი ყურს უგდებს ჩვენი წყეს მთავრის უწმინდესი და უნეტარესის ილია მეორის ქადაგებას და რომ ჩვენ სიმშვიდე გვაკლია, ამას ვინმე შეეწინააღმდეგება, ხო ნამდვილად ესეა და გვეუბნება, რომ ავირიეთ და მე ამბობს, რომ თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან ბევრს ვიღებ ჩვენს თავზე. მაგალითად გამოდის მამანი და იტყვის, რომ მე თუ წამომყვებით, ქვეყანა დაალაგდება, ასე მოხდება, ისე მოხდება. ამ დროს შეიძლება დილა ისე გათენდა მისთვის, რომ მამაო ჩვენო არ უთქვია. ეს მისთვის არ არის მნიშვნელოვანი. შენდობა არ უთქვია ადამიანისთვის, რა კარგი თემა არის, ეხლა კვირას შენდობის საღამოა. კარგია, რომ
ჩვენ ადამიანები ერთმანეთს შენდობას ეუბნებოდეთ და ამის მიზეზი თითოეულ ჩვენგანს მაცხოვრებს მეც უამრავი მაქვს რომ შემინდე ძმაო რაღაც ისე ვერ მოვიკეცი ან ოჯახში ან საზოგადოებაში. ამ ფონზე მახსენდება ქართლის ჭირი, დავით გურამიშვილის ისტორიული პოემა ქართლის ჭირსა ვეროინ მოსვლის თუ არ ბძენინამ. ჭევრი და ერთგან არის მერე შინათ აიშალნენ ზმან მოუდვა ძმასა ყისტი თავის თავსა ხმალი იცეს გულთა მოიხვეზრეს ხიშტი. თითქოს და ასეთ მდგომარეობაში ვართ ახლა. საოცარი პოლარიზაცია მოქალაქეების. მე ერთი რამ მინდა ვთქვა რომ ჩვენ საზოგადოებაში გამაერთიანებელი უფრო მეტია ვიდრე თამაშორებელი, მაგრამ ამ გამაერთიანებელთან დისტანცირებთ რატომღაც. და აი უწმინდესი ბრძანებს რომ წავიკითხოთ ყველამ ერთად შვიდგზის ლოცვები, წავიკითხოთ სახარების ერთი თავი, ლოცვაზე მივიდეთ, შაბათ საღამოს კვირას მივიდეთ წირვაზე, მაგრამ ჩვენ ამას ნაკლებად ვაკეთებთ. მახსენდება ასევე წმინდა ანდრია კრეტელის საოცარი სიტყვები სინანულის დიდი კანონიდან ჟული მოუძლურდა და ურგები იქმნა სახარება. სახარების ურგებობა მსგავია, მაგრამ მე არის საოცარი რამ. აი სულ ამ უამრავი სენით და ავადე სულის ავადობებზე ვლაპარაკობთ. ეს როდესაც სიმშვიდეზეა ლაპარაკი და არეულნი ვართ, ეს პირველ ყოვლისა არა სხეულს მიემართება, არამედ სულს მიემართება, სამშვიდოს მიემართება და არაყოფითა კურნებად შემძლებელისა. სწორედ ამიტომ მეგვითითებს ჩვენი ესე იგი უწმინდესი და უნეტარის აი გავიხსენებ 2020 წლის წელს 27 იანვარს ნინოობის დღესასწაულზე კუკის წმინდა ნინოს სახელობის ტაძარში ბრძანდებოდა მისი უწმინდესობა და მრევლთან ერთად იგავება მის მიერ შექმნილი საგალობელი წმინდა ნინოს მიმართ ასეთი სიტყვებით გიხაროდნენ ფრიად ჩვენიერო შორის დედათა საფრთხო ზალო და თელმა კრებულმა მასთან ერთად იგალობა ეს საგალობელი და მოგვიწოდა რომ ისწავლეთ ეს საგალობელი და იგი იგალობეთ. აქ წერია ფსალმოში ბედნიერია ერი რომელმან იცის გალობა შემიუფაო და უწმინდეს აქეთკენ მიყავს ადამიანები ჭეშმარიტების გზას აჩვენებს თითოეულ პიროვნებას თუ რა ჯვარი აქვს მას ატარებელი ეს ჯვარი გოლგოთაზე როგორ აიტანოს. მამა ბიძინა სამწუხაროდ მართალია მცირე ნაწილი, მაგრამ არსებობს საზოგადოებაში ხალხი, რომელიც აი ერთგვარად თუ დაფიქრდებთ, თქო ჩასაფრებული არიან აი უწმინდეს ქადაგებაზე და განსაკუთრებით ეპისტოლეებზე. რაც არ უნდა თქვას, აი რო გამოვიდეს პატრიარქმა თქვას უბრალოდ რომ მიყვარხართ და გიყვარეთ ერთმანეთი. მაინც მოძებნიან ამაში რაღაც. აი თითქოს ოღონდ რამე რაღაცა გამოძებნო და გააკილიკონ, ხან შენდობას ვითხოვ დაცინო, ხალ თქვა რომ ეს არის რაღაც ჩამორჩენილი, რაღაცა პატრიარქი რაღაცას გვაიძულებს, ეს არ ეწინ რაღაცა გენდერულ თანასწორობას არ ერწყმით ასე შემდეგ თქვენ თემზე უკეთეთ. აი ამაზე რა სიტყვით, როცა წემსთავარი ბუნებრივია, რომელიც მთავარი მოვალეობაა, რომ ერი წაიყვანოს ქრისტესკენ, მრევლი მოსახლეობა არიან ხალხი, რომლებიც აკრიტიკებენ მას და თითქოს რაღაც შენიშვნებს აძლევენ. ესე იგი, უამრავი პასუხი აუმეტივდივდა თავში, მაგრამ ყველას ერთად ვერ გადმოცემ. უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი იცით რომ ყველაზე მთავარი ალბათ ეს მიუთითებს იმაზე რომ როგორ გჭირდება ჩვენ ღვთისმადლის დაუნჯება რომ ჩვენ დაცემულ მდგომარეობაში ვართ რომ გვინდა გამოსავალი რომ ჩვენ კი არ უნდა გამიკითხავდეთ სხვას აი დიდ მარხვაში განსაკუთრებით იკითხება წმინდა ეფრემ ასორის ლოცვა და მომანიჭე მე განს და თვის და ცოდვათა და რა განკითხვა მისაჩემისა მის უწმინდესობის ქადაგებებში გამოსჭვი სიყვარული, გამოსჭვი სურვილი, რომ ყოველივე ადამიანი გადარჩეს. მე მახსოვს არერგზის უთქვამს მას, ცრემს მორეულს, როდესაც შენდობის საღამოს მთელი საქართველოს წინაშე იყრის მუხს და შენდობას ითხოვს, როგორც ყოველ ადამიანს უნდა გაუჩნდეს ასე სურვილი შენდობის თქმისა და ამბობს, რომ ესე იგი შენდობას ვითხოვ ყოველს წინაშე, რომ მე ყოველთვის ყველა ადამიანის ესე იგი სწორ გზაზე დაყენება წადნელი ვიყავიო, მაგრამ ხშირად არ გამოდიოდაო ეს. ხო ანუ ჩვენ თუ არ დაუჯერეთ პატრიარქს, ესეც მის ნაკლად ჩათვალა მან. ამიტომ არის რომ იგი დაუცხრომად გვეუბნება განსაკუთრებით ჩვენ არ დაგვაუწყდეს მიზანი ჩვენი ამ ცხოვრებაში ყოფისა. განა მიზანი ის არის რომ კარგად ვჭამოთ და კარგი ვსვათ და ასე შემდეგ. არა,
მიზანი განცხადებულია სახარებისეულ შეგონებაში. ეძიებდით პირველად სასფეოსა და მრთისასა და სიმართლესა მისა და ყოველი იგი შეგეძინოთ თქვენ. ძალიან მნიშვნელოვანია იცით, აი მეორე მოსვლის თემასთან დაკავშირებით პატრიარქი ხშირად გვახსენებს. საქმე რა შეიცით, რომ თუ ჩვენ ადამიანები ცხოვრობთ თუნდაც ეკლესიურად, მაგრამ არ გვახსოვს ის, რომ საშინელ სამჟავროზე მოგვიწევს წარდგომა, კნი მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ამაზეც როცა პატრიარქმა ბრძანა არაერთხელ რაღაც ფილიკი წამოვიდა. ეს ყველა წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა აი წამს რო ვკითხულობთ ყოველდღიურად მოველი აღდგომა სამკვდრეთით და უფრო ადრე მეშვიდე წევრიან წამსის და კვალად მომავალს დიდებით განჟაცხოთ დოქტორთა. მე თუ არა მაქვს მოლოდინი იმისა, რომ სამჟავროზე მომიწევს მისვლა, მაშინ არ ჩემს აღსარებას, არ ჩემს ლოცვას ის წონა და სიღრმე არ აქვს. ამიტომ აი გავიხსენებ კიდევ ერთი. ესე ახლა აი 15 თებერვალს. ნახეთ როგორ რას ბრძანებს, რა საოცარი სიტყვებია. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ. ღმერთმა ინებოს, რომ მომზადებული შევხვდეთ მაცხოვრის მეორედ მოსვლას. ახლა შეიძლება ვინმეს გაუჩნდეს კითხვა, როგორ უნდა მოემზადოთ. ყველას თავისი ჯვარი აქვს სატარებელი. უბრალო ვიგით მრევლს დაუშვათ, სტიქაროსანს თუ მგალობელს, დიაკონს თუ მღვდელს, ბერმონაჟნობას, ეპისკოპოსებს, პატრიარქს განსხვავებული აქვს ოჯახში, ასევე ჯვარი განსხვავებულია. როგორ ვიფიქროთ ჩვენ, რომ მშობლების ჯვარი უფრო ძიმია თუ ახლა დაბადებული ბავშვის. პასუხია ერთობ ნათელია, მაგრამ იმ პატარა ბავშვის ჯვარის გასათვალისწინებელია, რომ შვილმა უნდა ყური დაუგდოს მშობელს. გვეუბნება მისი უწმინდესობა არ ეგზის გვახსენებს მეხუთე მცნებას. პატივი ეცით მამასა, თქვენსა და დედასა თქვენსა, რათა კეთილი გეყო, ნახეთ, რათა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელიყო ქვეყანასა ზედა, ეს საოცარია. ნუ თუ ამის მერე მე უნდა გამიჩნდეს ის საწინააღმდეგო აზრი, რომ რას ქვია მე ესე პატევი დავცე, იმიტომ რომ სიტყვაზე ვამბობ, აი მამა ჩემი არ მუშაობს. ანუ მინდა რომ ცუდი დავინახო მშობელს, ეს განკითხვის სენია. ჩვენ ადამიანებს გვავიწყდება, რომ გარდა ფიზიკური სნეულებებისა უამრავი სულიერი სნეულება არსებობს, რომლის განკურნებისკენაც მოგვიწოდებს ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. მოგიძინა, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ წირვაზე, ლოცვაზე მისულმა ადამიანმა, თუნდაც როდესაც იქ დგას და პატრიარქის ქადაგებას უსმენს, დიდი გულის ყურით უსმინოს და გაითავისოს, რას მალავს პატრიარქი იმ თითოეული სიტყვის მიღმა. შეიძლება ვთქვათ, მაგრამ გონება გაფანტული გვაქვს. რატომ უნდა ვუსმინოთ ძალიან გულის ყურით? ძალიან კარგი კითხვა არის, იცით. ასე დავიწყებ სიხარულით ესე იგი გამოცხადებ, რომ მირქმის, იგივე ლამპრობის დღესასწაულის განსაკუთრებული მნიშვნელობა დაგვანახა ჩვენ მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ. და ის რომ ღვთის უხილავი ნათლის განდიდება ხილული ნათლითაც შესაძლებელია. ეს არის საოცრება, ისიც ჩვენ ძალიან ხშირად გვჭირს ესეთი რამ, რომ მივდივართ მარიამობის დღესასწაულზე. იმიტომ რომ იმ დღეს მე დიდი საკლავი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ხდებათია თუ პარასკევი. აღდგომასაც ერთობ ხალისით ძალიან მნიშვნელოვანი კვერცხს შევდება, პასკა და შევდება მე ნადიმი და მაგალითად, ყველა წმინდა ღვთისმშობლის ასეთ მიყვანების დღესასწაულზე ხალხი ნაკლებად დადის. არ გვესვის მნიშვნელობა ეთქვერად ბრძანეთ. მირქმის დღესასწაულის მნიშვნელობა ერთოდ წამოწია ჩვენ ცნობიერებაში მისმა უწმინდესობამ. მამძანა რომ აი წმინდა მამები აი თითქმის უთანაბრებდნენ აღდგომას. აღდგომა ეს უდიდესი დღესასწაულია, როგორი მნიშვნელოვანია, ესე იგი ეს ძველი და ახალი აღთქმის ესე გადაკვეთის ადგილი. და ამას მე ვაცნობიერებდე თითოეული დღის მნიშვნელობას ცხონების გზაზე ვაცნობიერებდე უდიდეს მნიშვნელობას დღესასწაულების და სწორედ ამ უდიდესი მნიშვნელობის არს წარმოაჩენს მისი უწმინდესობის ქადაგება. იცით, არ ერგზის უთქვამს მოძღვრებისთვის, მოძღვრებთან შეხვედრისას, რომ ვისაუბრებთ ბევრს ქადაგებისას. აი და შეიძლება მაგალითად დავდგე და ნახევარი საათი ვიქადაგო. ეს ერთი დააღლის მრევლს და მეორე
ალბათ მე სათქმელი დამავიწყდება და მრევლსაც ვერ ჩამოუყალიბდება ზუსტად. უწმინდესის გადაგება ძელდება 3-4 წუთი, მაგრამ ძალზე არსებითი, ძალზე მნიშვნელოვანია. აი თუნდაც რომ გვეუბნება ღმერთმა დაგლოცოთ. გლოცავს წყემს თავარი. ღმერთმა გაგახაროთ. ღმერთმა ინებოს რომ მომზადებული შევხვდეთ მაცხოვრეთ მეორედ მოსვლას. მე ხონდა დავფიქრდე ესე იგი არ ვიცი მაგალითად გავერკვიო რას ნიშნავს ეს მეორე მოსვლა დავეკითხო ჩემს მოძღვარს დავეკითხო მოძღვარს მირქმის დღესასწაულის მნიშვნელობა აი მე ეს ტელევიზორში ვნახე და ტაძარში კი არ წავედი ახლა ძალიან დამაინტერესა ეს მაგალითად ტაძრებში სანთლები იკურთხა ესე იგი ჩატარდა გარშემოვლა ტაძრის გარშემო ლიტანიობა ჩატარდა ამან ერთობს სასიხარულო ხასიათი მიიღო გადაგების სიტყვა რომელიც ამ ლამპრობის კიდე მირქმის მნიშვნელობას წარმოაჩენს და ასე ყოველდღიურად აი დღეს თქვენ გამოაცხადეთ წმინდათა ხსენების დღეები რაოდენ მნიშვნელოვანია რომ ვიცოდე არა ის მარტო რომ დღეს არის პარასკევი და გარეთ ასეთია ტემპერატურა ან ბარომეტრული წნევა ეს რა თქმა უნდა ალბათ საჭიროა და უნდა ვიცოდეთ მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ დღეს რომელ წმინდას ვევედროთ ჩვენ რომელიც წმინდანისგან მივიღოთ კურთხევა სად წავიკითხოთ ეს და უამრავი წიგნებია გამოცემული თქვენი რომელიც ხედულადაც არის რომლის აკითხვაც სარგებლის მეც არაფერს არ მოგვიდა ასე რომ უწმინდესი როცა გადაგებს იგი ცდილობს რომ მისი სიტყვა ყოველი ადამიანის გულს მიახლოს მაგრამ სამწუხაროდ ყოველი ადამიანი არ უღებს ღვთის სიტყვას გულს და სამწუხაროდ სხვა რამეც ხდება როცა გული ახსენეთ მამაბიძინეთ ჩვენ აი მართლაც 52 წელია პატრიარქის მოღვაწეობა სხვა არაფერია თუ არა ზრუნვა ერზე და სამშობლოზე და მოყვაზე და მათ შორის მწერზეც ხო და მისი გადაგებებიც ამის ნათელი მაგალითია და დღეს ხედავთ საწინააღმდეგოს ერთი მხრივ როცა დავუშვათ ისე რომ უყურებდით აი ვიღაცას რომ მოეყოლა ხო 52 წელი ამდენი ამ მშრომობს ლოგიკურია რომ მადლიერი იყოს საზოგადოება დღეს სამწუხარო რეალობაა რომ ბევრის გული არამც თუ თბება ძალიან კრიტიკულად არის განწყობილი და ჩვენამდე ბუნებრივია გულთქენ პატრიარქი თავისთავად ამას არ გამოხატავს მაგრამ ადამიანია და არ შეიძლება არ იხებოდეს აი ამოდეთ რამდენიმე სიტყვა თქვათ რომ ნაცვლად ჩვენ იმისა რომ მოვისმინოთ და გავიგოთ უპირისპირდებით მას კრიტიკით და შეურაცხყოფით მე მოგახსენებთ ჩემს ხედვას და გეტყვით რომ თუ დღეს მავანი კენჭს ისვრის ეკლესიის მიმართულებით არა იმიტომ რომ ეკლესიაში არსებული მცირედი ხარვეზების დამსწორებას სურს ეს აწუხებს არა არამედ იმიტომ რომ აი დაწყებული დასაბჭოებიდან დღემდე აი მონაკვეს თუ ავიღებ აღარ მინდა სხვა მონაკვეს დავყო ასეთი წინწასული ეკლესია არ ყოფილა ასეთი ესე იგი ძლიერი არ ყოფილა ასეთი სავსე ცხოვრებით ეკლესიური არ ყოფილა მე ჩემს თანატოლებს მეგობრებს ვეუბნები როცა ჩვენ ხვდებით ერთმანეთს უკვე 64-ის ვარ და ვეუბნები რომ ჩვენ როცა სტუდენტები ვიყავით მქონდა ის სავსე ცხოვრება მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი გვაქვს ეკლესია და ეკლესიური ცხოვრება აი ეს მნიშვნელოვანი გარემოება შეივსო ისიც მე მინდა ასევე შევადარო ფონი საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან დადებითი კონტექსტით მინდა ვთქვა დაუშვათ ევროპის ქვეყნებში მაგრამ იქ ხდება რა იცით რომ ქრისტიანული დენომინაციები ერთობ დაღმავალ გზაზე არიან ესე იგი თუ ამ დონეს შევადარებთ შეიძლება 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო მაღალია ჩვენთან ქრისტიანული ცხოვრების დონე მიუხედავად მავანს სურს თუ არ სურს ეს ასე აგიქვას ნამდვილად ესე არის სისხლსასე ცხოვრება ეკლესიაში და ამას ვიღაცა ვერ ეგუება ეს უფრო გლობალური პროცესის არის ისიც თქვენ ახსენეთ გენდერული პოლიტიკას ვისაუბრებთ და ამის ფონზე რაღაც არ ჯდება ეს ყველაფერი იცით ეკლესია ამას ყველაფერს ამხელს როგორ შეიძლება სოდომური ცოდვა დაკანონდეს საყოველთაო აღიარება მიიღოს და გათანაბრდეს სოდომური ცხოვრება ადამიანთა სიყვარული ბრჭყალებში დაძმური სიყვარულისაგან ცოლქმრული სიყვარულისაგან ბედნიერება მისი უწმინდესობის სიტყვებია ბედნიერი ოჯახი უფლის გარეშე ვერ იქნება ეს წარმოუდგენელია თუ ოჯახში ღვთის მადლი და წყალობა არ არის ბედნიერება ვერ იქნება აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ადამიანი ცდილობს იყოს ბედნიერი და ხშირად არის ხელმოცარული და არ არის ბედნიერი და ამის განცდა აქვს რატო ყველაფერს უფლის გარეშე აკეთებს აკიბრძანებს უფალი და უწმინდესი არაძის შეგვაგონებს არარაი ძალგის თვინიერ ჩემს არცა ერთი აი ეს არის იცით რომ ასეთი წარმატებული პერიოდი 1921 წლიდან ავიღოთ მიჯნა ვიდრე 2021 წლამდე
ჩვენ არ ქონია და ეს ვიღაცას არ მოწონს. ეს რაღაც პროცესებში მამანისთვის არ ჩნდება, მაგრამ მისი უწმინდესობის საოცარ სიტყვებს გავიხსენებთ, მამულისაი ჩვეულებისაი მამულისაი სვლაი. ამ გზაზე უნდა ვიდოდეს ქართველები და სწორედ ამ გზით მიყავს. გოლგოთისკენ, დიახაც, უფლისკენ, აი დიდი ღირებულება და სისტემისკენ მიყავს და პოეზიას ეს გეტყვით, მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევაა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა წავეკითხოთ სახარება, ერთი ძველი აღთქმიდან ერთი თავი, დილის ლოცვებს რომ მოვჩებით და ახალი აღთქმიდან ერთი თავი ასევე მისი უწმინდესობა მოგვიწოდებს რომ ჩვენ წავეკითხოთ ვაშაკშაველა, დავით გურამიშვილი, ბარათაშვილი, აი მე ერთ რამეს ვიტყოდი ხანდახან მეფიქრება რომ ზოგიერთი პიროვნება ვისაც სურს რომ სადავეები ხელში დაიჭიროს ქვეყანაში, ну ხა არ მე პოლიტიკოსები ხოლო დადებითი კონტექსტი მოვდი, ახლა ქვეყანაში უნდა იყოს პოლიტიკა და პოლიტიკოსები. დავით გურამიშვილის ქართლის ჭირი წავეკითხოთ ყველამ ერთად. სახალხო კითხვა მოვაწყოთ, იქნებ დღევანდელ ყოფას რამე გამოადგეს იმ წარსულიდან, როდესაც დავით გურამიშვილი ბრძანებს ქართლელების აღმახნული, კახელების აღმახნული ქართლელებს აღმაფარცხესო. ამას ხარ ვაკეთებთ ისევ და გვაფხიზლებს მისი უწმინდესობა რომ გვეუბნება რომ მოდით მშვიდობა ვიქონიოთ, ავირიებთო, ჩვენ არეულნი ვართო, იმიტომ რომ ჩვენ თავზე ბევრს ვიგებთო. ეს მრავლის მომცველი ფრაზაა და მე იმის აზრი კი არ უნდა გამიჩნდეს, ეს შეიძლება მე საერთოდ როგორ ხდება ხოლმე ცით, როდესაც ჩვენ მოძღვები გადაგებთ. შემდეგ სულიერ შვილებს უჩნდებათ განს და მოდიან სათაო ჩვენად გვეუბნებიან ასე მეგონა ჩემზე იქ გადაგებ. ანუ ის მიხვდა დაუშვათ სიტყვაზე ამ პარტავნებაზე ვისაუბრე, ხო კონკრეტული პიროვნება არ მქონდა. დაუშვათ აი უძღებიშვილის კვირას ვისაუბრე და მან თავის თავში დაინახა ის მომენტი რაც მას ეხებოდა ეს ძალიან კარგია. ის კი არ გაუშვდა ეს მე როგორ მააკადრეთ, როგორ თქვით ჩემზე. მე ვარ უძღებიშვილი, მე შემიძლია ვთქვა რომ მე ვარ უძღებიშვილი, რა თქმა უნდა. და ის ყველაფერი რაც იკითხება ეკლესიაში, რაც ესე იგი ჩვენ გვესმის ჩვენი უწმინდესობისგან, აუცილებლად გულთან უნდა მივიტანოთ და გავუღოთ გულის ყარი და შენდობა უნდა ვთხოვოთ, აი თქვენ რო თქვენ ჩვენ გულს ტკეთ პატრიარქს კვაპატიოს შუთ უწმინდესობამ და შენდობას ვთხოვოთ. ზოგადად მამაბიძინე ასევე მნიშვნელოვანია რომ აი როგორ დღესასწაულებზე ბრძანეთ თქვენ ხშირად არის ხოლმე რომ რაღაც დღესასწაულზე მივიდიოდი ზეიმობ და გამოვიდიოდი და არც არაფერი მე გვამოწდება. ასევე აი დავუშვათ მოусმინეთ პატრიარქის ქადაგებას წირვაზეა ტელევიზორში და რა კარგი იყო როგორ მოგვიწონა და მე ეს გვავიწდება. პატრიარქი ხადაგებს, იმიტომ რომ ეს გავიაზროთ, ხო ბუნებრივია, თელერს მოუწოდებს. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოვისმინეთ იმ მომენტში შეიძლება ავღელოთ კიდეც, რომელიც წამოვიდა, ან გავიაზრე, მაგრამ მორჩა ეს ხადაგება და რომ გამოვედი, ეს აღარ გამომყვა და დამოვიდა ჩემ ცხოვრებაში, რომ ის მე გავითვალისწინე, რაც პატრიარქმა მომეწოდა. აი ამ ყველაფრის გათავისება, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ ეს მე მეხება პირადად, მე რომ მომესმა ჩემ კურსს, ჩემთვის არის და არა ვიღაცისთვის და როგორ მოუწოდა იმას. აი ამის გააზრება. დიახ. ძალიან კარგად არის ეს საკითხი სახარებაში წარმოჩენილი იგავი მთესვარის შესახებ. გამოვიდა მთესვარი თესვა და ამ შემდეგ და ნაწილი თესლისა დავარდა შარაგზაზე. მოვიდა ცისფრინველი და აკენკაიდი. ნაწილი დავარდა კლდოვანზე. გამოიღო პატარა ფესვი და გახმა. ნაწილი ეკალბარში იქ შედარებით მეტად წამოიზარდა, მაგრამ რომ წამოიზარდა ეკალბარდმა მოაშთო და ნაწილი დავარდა ნოყიერ მიადაგზე და უფრო მეტი, ესე იგი, მოსავალი მივიღეთ. აი ეგ პირდაპირ მნიშვნელობით არა ნათქვამი მთესვარი თვითონ უფალია და თვის სიტყვა და ჩვენი გულია ერთ შემთხვევაში ის შარაგზა. ანუ ჩვენი ცნობიერი ნახეთ ერთ საინტერესო რაღაცა დია რომ ზოგიერთი ადამიანი ასტროლოგიურ პროგნოზს უსმენს და გონია რომ ამით წარმართავს მის ცხოვრებას და თან თავი მართლმადიდებელი გონია. ზოგიერთი აი თქვენ ბრძანეთ, სწორედ ეს არის ის კლდეზე დავარნილი გამიცადე ეს ყველაფერი, მაგრამ გამოვედი და ყოფითმა ცხოვრებამ შთამთქა. ზოგიერთ შეიძლება ერთი თვე გაყვა, მაგრამ ისევ დაუბრუნდა, ერთი მარხვა დავიცავი და მეორე მარხვა რაში გჭირდება. ასე რომ ერთი რამ არიცით, უწმინდესის ქადაგებები იმედით არის აღსავსე. რაც არ უნდა დაცემული იყოს პიროვნება, თუ ის უფლისკენ აღავლენს მზერას და პირჯვარს გამოისახა იტყვის უფალო შემინდევ და მაპატიე აუცილებლად გვაპატიებს და ჩვენ ეს დღე აგერ დაგვიდგება კვირას მეც რა თქმა უნდა ვისაკრებთ ამ მომენტის მისი უწმინდესობის წინაშე შენდობას ვითხოვ და ყველა პიროვნების წინაშე თუ გინდას რომ არ ვიცნობდე და გაიგო ჩემი ან საქციელის შესახებ ან სიტყვა ვთქვი ისეთი მოუზომელი შენდობას ვითხოვ და დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შეგახსენებთ რომ პატრიარქის ქადაგებათა მნიშვნელობაზე მის არსზე გვესაუბრებოდა წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია.
9 საათის სრულდება უფლისადიდებელი ლოცვა მოვისმინოთ 9 საათის ლოცვა და რამდენიმე წუთში უკვე სტუდიიდან მომდევნო სტუმრები დაგიბრუნდებით და გველოდებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის
და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. მოგწობთ გადაცემას და როგორც ვიცით, 2 დღის წინ საქართველოში დაფიქსირდა კორონავირუსი და ამ თემაზე ვცლად რამდენად საგანგაშო მდგომარეობა გვაქვს და გვაქვს თუ არა საერთოდ სანერვიულო და პანიკის საფუძველი. თემაზე ვცლად ისაუბრებს ჩვენი გადაცემის სტუმარი, მედიცინის დოქტორი, პედიატრი თემურ მიქელაძე. მოგესალმებით ბატონო თემურ. მოგესალმებით ბატონო თემურ. პირდაპირ ამით დავიწყოთ. დღეის მონაცემებით, საქართველოში არსებული მონაცემებით, არის თუ არა პანიკის საფუძველი, რასაც თითქოს და ვატყობთ მოსახლეობაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. რა თქმა უნდა, პანიკის საფუძველი არა მარტო კორონავირუსის დროს, არამედ ზოგადად სხვა ინფექციების დროსაც არ უნდა არსებობდეს. იმიტომ რომ ნებისმიერი პანიკური შიში, იქ არსებული რაღაც ემოციური დატვირთვა პირიქით უფრო ზაბავს ადამიანს, გამოფიტავს მის იმუნობიოლოგიურ ძალებს და შესაბამისად სწორედ ამ პანიკური შიშის გამო ნებისმიერი ვირუსი და არა მარტო კორონავირუსი შეიძლება უფრო ადვილადაც მოგვერიოს. ეს ერთი შემთხვევა და ისიც მე როგორც ვიცი, სუბუქი შემთხვევა არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც განსაკუთრებულ პანიკასთან და შესაბამისად მის გავრცელებასთან უნდა გქონდეს საქმე. რამე თუ როგორც მოგეხსენებათ და როგორც ცნობილია, ეს პაციენტი უშუალოდ საზღვრიდან გადაყვანილი იქნა კლინიკაში და შესაბამისად ესეც იყო სუბუქი ფორმა და როგორც წესი იზოლაციაში მყოფმა პაციენტმა არ უნდა გამოიწვიოს მასობრივი შესაბამისად მატება ამ კორონავირუსით დაინფიცირებული ადამიანების რიცხვისა. რამდენად გაიზარდა მიმართვიანობა მას შემდეგ, აი იგივე თქვენთან რა ინფორმაციას თვითონ დაფიქსირდა ვირუსი საქართველოში და ამანაც ხوار გამოიწვია შფოთი, იმიტომ რომ ახლა აი ეს ერთი დღე თითქოს აი სოციალურ მედიაში თუ გადავხედავით საზოგადოებაში, რომ თითქოს აი მორჩა. უკვე დილა აღარ გაგვითემდებოდა და თუ გაიზარდა მიმართვიანობა. მიმართვიანობა რა თქმა უნდა არ გაიზარდა, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში არ არიან დაავადებული კორონავირუსის გამო და როგორც წესი ეს მიმართვიანობა ეხება უშუალოდ იმ კონტაქტირებულ პირებს, დაუშვათ იტალიიდან ჩამოსულ პაციენტს თუ აღენიშნება ადამიანის ცხელება, დაუშვათ იგივე ირანიდან ჩამოსულ ადამიანს და ასე შემდეგ. თუ 2 კვირის განმავლობაში ქონდა რაიმე ცხელება, ან მსგავსი სიმპტომატიკა, სწორედ ეს ადამიანები მიმართავენ ინფექციურ საავადმყოფოს და კერძოდ თბილისში, დაუშვათ ქუთაისში, ზუგდიდში თუ ასე ბათუმში თუ ასე შემდეგ. თუ არ გვაწუხებს არაფერი ბუნებრივია. თუ არ გვაწუხებს, რა თქმა უნდა არ უნდა მიმართოთ და აქ მინდა აღნიშნო, რომ კორონავირუსი თავისი კლინიკის მიმდინარეობა მსგავსია სხვა გრიპის მაგვარი ინფექციებით მიმდინარე ინფექციებისა და შესაბამისად ეხლა სწორედ გრიპის სეზონში ვიმყოფებით, ხო? საქართველოში როგორც თუ გადახედავთ საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის დეპარტამენტის ვებგვერდს, ნახავთ, რომ ცირკულირებს როგორც B ტიპის, ისე A ტიპის გრიპის ვირუსი, შესაბამისად A ტიპის როგორც H1N1, ისე H3N2, ანუ სეზონური გრიპი და H1N1, ანუ ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი, რაც უფრო მეტი იყო შარშან. წერს შესაბამისად უფრო მეტად ცირკულირებს B ტიპის გრიპი და H3N2 ტიპის გრიპი და შესაბამისად კლინიკა ისედაც ამბულატორიებში ამ გრიპის მიმართვისგან არის მეტნაკლებად ისედაც გაზრდილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამ პაციენტს აქვს კორონავირუსი, ხო? რისკ ჯგუფებსაც რომ შევეხოთ, ვინ არიან ეგრეთ წოდებულ რისკ ჯგუფებში? ჩვენ ძირითადად როგორც მოგახსენებთ, ეს არის ახალი ვირუსი, ჩვენ ძირითადად ხელმძღვანელობთ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ან კონკრეტულად ჩვენი ქვეყნის საზოგადოებრივი ჯანდაცვის დეპარტამენტის ელექტრონული ვებგვერდებით, ხო? შესაბამისად, რისკ ჯგუფი ეს არის, როგორც მოგახსენებთ, პედიატრი ვარ, ბავშვებში პრაქტიკულად თითზე ჩამოსათვლელი შემთხვევებია დაფიქსირებული 15 წლამდე ასაკში, პრაქტიკულად 10 წლამდე ასაკის ბავშვები არც კი დაავადებულან. ეს თუმცა უამრავი ვერსიები არსებობს ამის შესახებ, იყო საუბარი, რომ შეიძლება
შეიძლება იყოს ვაქცინის გადაფარვის შედეგად, თუმცა ზოგ შემთხვევაში მაინც უნდა შედარებით ბავშვები მაინც ბრძოლის უნარიანები არიან, უფრო მაღალი იმუნური სტატუსის მქონე პირები არიან, ზოგადად და შესაბამისად ამასაკის ბავშვებს ნებისმიერი ვირუსი, მათ შორის როგორც კორონა, ისე გრიპის ვირუსი მადულად გადააქვთ. კორონავირუსი ზოგადად დაახლოებით 70-იანი წლებიდან გამოჩნდა პირველად, ეს არის ეგრეთ წოდებული გაციების მსგავსი ტიპის გრიპის ვირუსი, რომელიც ყველა ადამიანს ნებისმიერ სეზონში შეიძლება დაემართოს კიდს. ეს არის დაუშვათ ცემინება, ერთეული ხველა, ზოგ შემთხვევაში გრიპის მსგავსი სიმპტომატიკა და ასე შემდეგ. თუმცა წელს რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის ახალი ტიპის კორონავირუსი და შესაბამისად მას თავისი აბრევიატურაც აქვს, ხო? ეს არის COVID-19, ახალი ტიპის კორონავირუსი და მას შედარებით უფრო ძიმეთ მიმდინარე დაავადების გამოწვევა ახასიათებს, ოღონდ ისიც განსაკუთრებულ რისკ ჯგუფის მქონე პაციენტებში, როგორც მოგეხსენებათ, ეს რისკ ჯგუფის მქონე პაციენტები მაინც არიან დაახლოებით 70 წელს გადაცირებული პირები, სხვადასხვა ქრონიკული პათოლოგიის მქონე პირები, როგორც არის გულსიზრახთა სისტემის პათოლოგია, მაგალითად, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, დაუშვათ ფილტვის ქრონიკული პათოლოგიის მქონე პაციენტები, ფილტვის ქოდის პაციენტები, ბრონხული ასთმა და ასე შემდეგ. ეს პაციენტები მიეკუთვნებიან განსაკუთრებულ რისკ ჯგუფებს და სწორედ ამ პაციენტებთან არის განსაკუთრებული ციფრთხილე იმ ქვეყნებში, სადაც ეს არის მასობრივი დაინფიცირების კერა. საინტერესო ასევე თუ ხდება სრულად გამოჯანმრთელება კორონავირუსით დაავადების შემთხვევაში თუ რაიმე კოსტოვებს დაუშვათ. რა თქმა უნდა, ხდება სრულად გამოჯანმრთელება და სწორედ დაახლოებით 50%-ზე მეტი, ანუ თუ დაინფიცირებული არის 5,000-ზე მეტი ადამიანი, 35-დან 40,000-მდე პაციენტი პრაქტიკულად სრულად განიკურნა და როგორც ზოგადად ინფექცია 80%-ზე მეტ შემთხვევაში მიმდინარეობს მსუბუქად და არც კი საჭიროებს სტაციონარულ მკურნალობას. ხოლო რაც შეეხება დაახლოებით აი სწორედ ეს 5% საჭიროებს სტაციონარულ მკურნალობას და იქაც ლეტალობა იყოს ზოგადად 2%-ზე 2% ნახევარი. აი სიმართლე რომ გითხრათ მე არ მინახავს ახლა მაღაზიებში დაცარიელებული დახლები და ასე შემდეგ, მაგრამ ფოტოები ვნახეთ სოციალურ ქსელებში და შესაძლოა გარკვეულმა ნაწილმა მოსახლეობის დაიწყო კიდეც პროდუქტების მომარაგება. რას ვრჩევდით ასეთ ადამიანებს, რომლებიც ესე პანიკურად არიან და ყიდულობენ რაღაც პროდუქტებს და იმარაგებენ. პროდუქტი გაფუჭდეს და ემონ უფრო დაავადდეს. რა თქმა უნდა, მე გუშინეს დავწერე ზუსტად სოციალურ ქსელში, რომ მალფუჭებელმა პროდუქტმა ზოგ შემთხვევაში შეიძლება გამოგვიწვიოს ნაწლავთა ინფექცია ან რაღაც სხვა კობითი ტოქსიკო ინფექცია და არ უნდა ავყვეთ პანიკას. ნებისმიერ არა მარტო კორონავირუსის დროს, არამედ ზოგადად სხვა ინფექციების დროსაც, იმიტომ რომ სწორედ ამ მალფუჭებელმა პროდუქტმა კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რაღაც ნაწლავური ინფექციაც კი გაგვითავოს. ასევე არ შემიძლია არ გითხოთ პირბადებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იმ საღამოს როცა დაფიქსირდა ეს კორონავირუსის შემთხვევა საქართველოში, მე არ შევსწრები ვარ, ფიზიკურად საქართველოში არ ვიყავი, მაგრამ ფოტოები ვნახეთ, რომ ერთის მხრივ დახლები დაცარიალდა მაღაზიებში და მეორეს მხრივ ესე იგი იყო გამიშვი გამოტანილი პირბადეებზე. პირბადეების მოხმარების წესზე გითხარით ბატონო, იმიტომ რომ ნაწილი ამბობს რომ ეს უნდა გავიკეთოთ, როცა რამე გვაწუხებს, ნაწილს გონია რომ დავუშვათ აუცილებლად უნდა გავიკეთოთ, იმიტომ რომ არ შეგიყვაროს. ახლა მე მაგალითად უცხოეთში ვიყავი და აეროპორტში გავიკეთე და მატარებელში დაძაბული მიყურებდა, ჩათვალეს რომ მომჭირდა რაღაც და მომიხსენე მე, იმიტომ რომ არ შევაწუხე ეს ხალხი. აი გამოყენების სწორი წესი პირბადის და რეალურად გვიცავს თუ არა ეს დაავადებიდან. ეს ყველა ადამიანი განსაკუთრებით მაღალ განვითარებად ქვეყნებში იყენებს იმ რეკომენდაციის წესებს, რასაც მას თავაზობენ და ამას კითხულობენ, ხო? ზოგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ადამიანმა დაავადებულ პირველ რიგში უნდა გამოიყენოს დაავადებულმა ადამიანმა და იმ ადამიანმა, რომელიც მას ემსახურება, ხო? ეს სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს ეხება ძირითადად და რა ჯანმრთელმა ადამიანმა საერთოდ არ უნდა გამოიყენოს და განსაკუთრებით ბავშვებმა. რამე თუ პირიქით ეს პირბადე შეიძლება დაბინძურდეს ამ ვირუსის ნაწილაკებით, არასწორად მოვიხმაროთ, მე ეს სახეზე მოვათავსოთ ეს და შესაბამისად ჩვენ დაგვემართოს სწორედ არასწორი მოხმარების გამო ვირუსული ინფექცია. ხო, სხვადასხვა ასევე როგორც ვიცი ამ მოხმარების წესებში შედის ისევ რაღაც დრო აქვს, იმიტომ რომ ზოგი დილას გაიკეთებს, მთელი დღე უკეთია, მერე მოიხსნებს ადებს საწოლთან. რაც ფაქტობრივად დაუშვებელია, ხო? რა თქმა უნდა, თქვენ განსაკუთრებით მე ყოველთვის რეკომენდაციას ვაძლევთ ბავშვებმა არასოდეს არ უნდა გაიკეთონ. ხო, გინახიათ ატანენ ბავშვს სკოლაში და განსაკუთრებით ერთ პირბადას. პირბადა ყოველ 2 საათში ერთხელ უნდა იცვალოს, ან 4 საათში ერთხელ. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა გაიკეთოს დაავადებულმა ადამიანმა, ან იმ ადამიანმა, რომელიც მას უწევს დახმარებას. ეს მას უვლის ან ზოგ შემთხვევაში სამედიცინო დახმარებას. თუ არაფერი აქვს, არ არის ავალდებულო პირბადე თუ არა. არასწორად გაკეთებული პირბადე თვითონ შეიძლება იყოს ინფიცირების წყარო. საერთოდ კომიკური ის ნახე, იმიტომ რომ პირბადის ფუნქცია არის, რომ არ შევისოთქოთ, ხო, გუშინ ნახე, ორ ადამიანს ეკიდა პირთან და ცხვირიც უნთქავდა და ნუ ასე ვერ მივხვდი რა იყო. საერთოდ. ამიტომ
პირველი რასაც ჩვენ რეკომენდაციას ვთავაზობთ, ეს არის პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვა. ჰიგიენური ნორმები აგვაცილებს არა მარტო კორონავირუსს, არამედ სხვა ვირუსულ ინფექციებსაც. რატოა ხელების დაბანვა ესე ხშირად, ხო? პირველ რიგში როგორც მოგეხსენება, სწორედ ხელის გულის ზედაპირი არის ინფექციის ერთ-ერთი წყარო, ხშირი წყარო და სწორედ დღის განმავლობაში ადამიანი დაახლოებით სახეზე დაახლოებით 30-ჯერ მაინც მიაქვს ხელი, ხო? შესაბამისად ცხვირში მოხვედრა, შესაბამისად თვალზე, თვალის ლორწოვანზე ეს სწორედ ეს ვირუსი სწორედ აქედან შეიძლება გავრცელდეს, ამიტომ დღის განმავლობაში დაახლოებით 4-5ჯერ განსაკუთრებით ვირუსული პერიოდების დროს მინიმუმ 4-5ჯერ მაინც უნდა დაიბანოს ადამიანმა ხელი. და თუ არ აქვს ეს დაუშვათ წვდომა, შეგვიძლია გამოიყენოთ სხვადასხვა სადიზინფექციო საშუალებები, ხო? ეს იქნება იგივე სველი ხელსახოცები, იგივე სხვადასხვა სპირტის შემცველი საშუალებები თუ ასე შემდეგ. თუ თავარი ხშირად უნდა გავანიავოთ ოთახები, ხო, განსაკუთრებით საკლასო ოთახები და როგორც მოგესალმებათ, არ არის არანაირი რეკომენდაცია იმისა, რომ წელს გადავდოთ რაღაც სწავლა. კი ბატონო, ეს უნდა მეკითხება, რომ თქვენი ძალიან ბევრჯერა ბევრშობლოს და პანიკაა და არ უშვებენ სკოლაში, ბაღში დაიხუროს სკოლები, ბაღები დროებით. ანუ ამის საფუძველი გვაქვს თუ არა, რომ შევწყდეს სწავლა. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე არ გვაქვს და ისედაც ახლა იწყება მე როგორც ვიცი საგაზაფხულო არდადაგები და შესაბამისად ესაც თავიდან აგვაცილებს სხვა ვირუსული ინფექციების გავრცელებას და არა კორონავირუსის გავრცელებას ჩვენს ქვეყანაში. და უნდა განიავდეს ხშირად, სველი წესით უნდა დაამუშავდეს ოთახები და ერთი რეკომენდაცია რაც არის ზოგადად თავი შევიკავოთ მასობრივი თავშეყრის ადგილებისგან, განსაკუთრებით ეს ეხება სხვადასხვა ბავშვთა გასართობ დაწესებულებებს, იგივე დაუშვათ სხვა დიდ დახურულ სივრცეში მქონე სხვადასხვა საჯარო ღონისძიებებს თუ ასე შემდეგ. მაქსიმალურად და სწორედ ჰიგიენური ნორმების დაცვით ჩვენ ავიცილებთ ზოგადად სხვადასხვა ვირუსული ინფექციების, მათ შორის როგორც რესპირაციულ ვირუსებს, ეხლა გაზაფხულზე პრაქტიკულად ჩვენ დაგვიწყება ნაწლავთა ვირუსული ინფექციები და შესაბამისად ამ ნებისმიერ ვირუსს მაქსიმალურ ჰიგიენური ნორმებით თავიდან ავიცილებთ და როგორც მოგეხსენებათ გაზაფხულის მოსვლასთან ერთად ვირუსული ინფექციები, რესპირაციულ ვირუსული ინფექციები და სწორედ კორონავირუსიც ზოონოზია და მიეკუთვნება რესპირაციულ ვირუსულ ინფექციებს სეზონურად მეტნაკლებად ნელ-ნელა გადაივლის. ესეც ერთგვარი დამაიმედებელია, იმიტომ რომ ფაქტობრივად საქართველოში აი ზამთრის მიწურულო დაფიქსირდა პირველი შემთხვევის წარასაგან გაშორდა, თან გაზაფხული მოდის და ფაქტობრივად თითქოს დამაიმედებელია, იმიტომ რომ ვიცით რომ როგორც თქვენ ძანეთ გაზაფხულზე ვირუსები კვდებიან და ვეღარ ცოცხლობენ. ამიტომ ესეც ერთგვარი იმედის მომცემია. კიდევ ერთი რჩევა იყო ასეთი, რომ ამ ეტაპზე მაინც ყოველდღე გადაკოცნას, ჩახუტებას, მოფერებას და ჩაკოცნას მოვერდოთ და ეს თავის დაქნევით კულტურული მისამართებით შემოვიფარგლოთ. ესეც რამდენად გასათვალისწინებელია. კი ბატონო, თავის დაქნევით და ხელისაწევით. ხო, რა თქმა უნდა, ეს ისედაც გასათვალისწინებელია და იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს ტრადიცია, მეტნაკლებად რაღაც დღის განმავლობაში ერთ და იგივე ადამიანის შეხვედრისას სამჯერ შეიძლება გადაგეკოცნა, ხო? რა თქმა უნდა, ნებისმიერ ეს კოცნა განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებს ეხება, სწორედ არა მარტო ვირუსულ ინფექციას, არამედ პირისგრულში არსებულ ბაქტერიული ინფექციებისგანაც დაგვიცავს, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, კონკრეტულ სეზონზე და ზოგადადაც თუ ხელის აწევით და თავის დაქნევით მივესალმებით და ღიმილით, ამაზე ეს ჯობია ალბათ ბევრად. ბავშვებზე მინდა კიდე კითხოთ, თქვენ როგორც პედრია ძალიან ხშირია ეს ვირუსული პერიოდი არის თუ არა, ხანდახან ბავშვს ასე ირნებთან შეგხვდება და ძალიან საყვარელი ბავშვი გინდა მოეფერო და ისე რომ არც იცნო ბავშვი, არც იცი რა ჯანშერა დაგემართება, მივა მოეფერებიან კოცნიან ეფერები, რაც შეიძლება არასწორია და გადადო რაღაცა ბავშვს, ხო? აი ამად რჩევა რომ მოგხვდეთ, რომ არ არის ალბათ აუცილებელი ქუჩაში უცხო ადამიანი უცხობაში მივიდეს ჩაიხოტოს და ეფეროს და კოცნოს. რა თქმა უნდა, ეს არ არის რეკომენდებული, ეს ადამიანის ალბათ დაბალი განათლების და კულტურის მაჩვენებელია, ხო, განსაკუთრებით როცა უცხო ბავშვთან მიდიხარ და თქვენ თუ დააკვირდებით, თუ უცხოელია ეს უცხო ბავშვი, იგივე აუცილებლად შეგიძლია რაღაც უცებ გაგერიდება, ან რაღაც საკმაოდ ისეთი ჟესტით გამოხატავს ამას, ხო, რა თქმა უნდა, ეს კატეგორიულად დაუშვებელია და ესეთი არასწორი მოპყრობით, განსაკუთრებით დაბინძურებული ხელებით, ბავშვი ზოგ შემთხვევაში სავალალო მდგომარეობამდეც, განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვით ჩავაგდოთ. აი ბავშვებზე გამახსენდა, მშობლები ხშირად თვითნებურად უკეთებენ ხოლმე ინჰალაციებს სახლის პირობებში. რამდენად დასაშვებია ეს და შეიძლება თუ არა თვითნებურად და რა შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ? თვითნებურად არა მარტო ინჰალაციის, არამედ ზოგადად თუ ჩვენ ზოგადად ოთახს ვატენიანებთ დაუშვათ და ეს ინჰალაციის გამოყენება გვინდა როგორც ერთჯერადაც, რა თქმა უნდა პრობლემა არ უნდა იყოს. არსებობს სპეციალური ოთახის დამატენიანებლები, რომელიც პრაქტიკულად 60 გრადუსამდე თუ ტენიანებას ავწევთ ოთახში, შესაბამისად ინჰალაციის გამოყენება ზოგ შემთხვევაში განსაკუთრებით თუ ბავშვი ახველებს კიდეც შეიძლება არც იყოს სასურველი. თვითნებურად თუ ვიყენებთ კონკრეტულ
მონოკომპონენტურ ხსნარებს, როგორც არის ფიზიოლოგიური ხსნარი, ერთი-ორჯერადად რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ თუ ვიყენებთ მედიკამენტებთან, აუცილებლად ექიმთან შეთანხმებით უნდა მოხდეს ამ მედიკამენტების დანიშვნა. კი, ბატონო თემურ, კიდევ ერთი რაღაც პრევენციის სახით, რომ მე კიდე დავუშვით ამაზე სხვა დროს არ მოგვიწევს საუბარი, დავუშვათ, ხმერისმა დაგვიფაროს, მაგრამ ასაშუებია ყველაფერი, შესაძლოა დავუშვათ კიდევ ვინმეს დაუფიქსირდეს ეს ვირუსი, თუმცა აქვე ვიზახეთ, რომ ეს პანიკის საფუძველს არ იძლევა და არ ნიშნავს იმას, რომ უკვე გარდავიცვალეთ და აი, ვისაც გამოუვლინდა, მასთან მქონდა ან შეხება, ან მეზობელი, ან ოჯახის წევრი. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მივხვდეთ ჩვენ, რომ თუ არის იმ მომენტში უკვე თავიდაცვის საშუალება რამე, ან რას მიმართოთ, თუ დავუშვათ, მქონდა შეხება მასთან, ვისაც დაუფიქსირდა შემდგომ ეს ვირუსი. როგორც მოგახსენებათ, ვირუსი ახალია, ჯერ კიდევ შესწავლის ფაზაშია და შესაბამისად მისი ინკუბაციური პერიოდი არის 2-დან 14 დღემდე. ინკუბაციური პერიოდი ნიშნავს კლინიკურ გამოვლინებამდე პერიოდს. თეორიულად კლინიკურ გამოვლინებამდე პერიოდში გადაცემის მექანიზმი არის უფრო დაბალი. თუმცა რა თქმა უნდა კლინიკურ პერიოდში გადადების მექანიზმი არის შედარებით მაღალი და 2-3 ადამიანი შეიძლება დაინფიციროს ერთმა არაიზოლირებულმა პაციენტმა. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ჰიგიენური ნორმების დაცვა, სწორედ ამ დაავადებულმა ადამიანმა უნდა გამოიყენოს პირბადე, ზოგ შემთხვევაში აუცილებელია მიმართოს ექიმს, ექიმმა უნდა გადაწყვიტოს მოახდინოს მისი რეფერალი თუ არა კლინიკაში, რა თქმა უნდა, თუ საქართველოში ვერ განსაზღვრა დაფიქსირდება თუ არა, თუ დაფიქსირდება ეს პაციენტი აუცილებლად გადავა სპეციალიზირებულ ბოქსირებულ ინფექციურ კლინიკაში და შესაბამისად იქ ექიმები მას გამოუწევენ ნებისმიერ სიმპტომურკუნალობას, იქნება იმის დამიხევით რა კლინიკური სიმპტომები გამოიხატება და სწორედ ამ იზოლაციით, პირადი ჰიგიენური ნორმების დაცვით ჩვენ მაქსიმალურად ავიცილებთ თავიდან და შესაბამისად თუ ეს პაციენტი იმყოფებოდა სხვა გარშემოყოფ პირებებთან კონკრეტულ პაციენტზეა საუბარი, ის პაციენტებიც არიან კარანტინის პირობებში და მასაც აკვირდებიან დაახლოებით 14 დღის განმავლობაში. თქვენ მოგეხსენებათ, საქართველოში ჩამოვიდა 35 პაციენტი, რომელიც საჩხერის სპეციალიზირებულ საავადმყოფო სასტუმრო ტიპის შენობაში არიან განთავსებულები და მასაც კარანტინის პირობები, როცა გაუვათ დაახლოებით 15 დღის შემდეგ ისინი დაუბრუნდებიან ჩვეულ ყოფას. და სწორედ ეს კარანტინის პირობა, ეს ჰიგიენური ნორმების დაცვა, კონკრეტული პაციენტის იზოლირება ინფექციურ კლინიკაში თავიდან აგაცვლებს ამ ვირუსის გავრცელებას ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ბრძანეთ, რომ ქრონიკული დაავადება ვისაც აქვს, მასთან უფრო ძლავრობს ასე ვთქვათ ვირუსი, თუმცა ასევე არიან ბავშვები, რომელთაც აქვს ქრონიკული დაავადება. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ბავშვებზე ნაკლებად ვრცელდება ბავშვებში ეს ვირუსი, მაგრამ თუ ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვები არიან, მათთან ამდენად რეალური საფრთხე იმისა, რომ მათ უფრო ადვილად დაუშვათ დაემართოთ ეს ვირუსი. თუ ავიღებთ ქრონიკული დაავადების სიხშირეს დაუშვათ პროცენტულად და დაუშვათ თუ მოზრდილებში არის 100, ბავშვებში ქრონიკული დაავადება არის 5. შესაბამისად, სწორედ აქედან გამომდინარე, უფრო მარტივად მიდის ბავშვებში ან პრაქტიკულად არც კი ინფიცირდებიან და რაც შეეხება ქრონიკული პათოლოგიის მქონე ბავშვები, ისინი განსაკუთრებული ზედამხედველობის ქვეშ არიან და ესეთი პაციენტებიც აუცილებლად თუ იქნა ამ კონკრეტული შემთხვევა და იყო საუბარი, რომ დაუშვათ წითურას საწინააღმდეგო ვაქცინას ახასიათებს რაღაც ჯვარედინი რეაქცია, თუმცა ესეც ბოლომდე დამტკიცებული არ არის და იყო ესეთი ლანცეტშია სტატია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ 100% შემთხვევაში იქნება დაცული და ქრონიკული პათოლოგიის მქონე ბავშვებთანაც არ ყოფილა რაც დაფიქსირებულა ეს შემთხვევები, აქედან გამომდინარე უნდა ვიმედოვნოთ, რომ ბავშვებთან ეს დაავადება მაქსიმალურად ან იოლად ჩაივლის, ან საერთოდ არ დაემართებათ. დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ პედიატრი, მედიცინის დოქტორი თემურ მიქელაძე. ვისაუბრეთ კორონავირუსის შესახებ და ახლა ვნახოთ ანა კეკელიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი კვლავ კორონავირუსთან ვრჩებით და ვნახოთ ბოლოდროინდელი მონაცემებით როგორია მდგომარეობა და გეოგრაფიული არეალი გავრცელების როგორია დღეს. კორონავირუსის გავრცელების გეოგრაფიულ რუკას უკვე მეორე დღეა, რაც საქართველოს შეემატა. ქვეყანაში არსებული ვითარება დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ პრესკონფერენციაზე შეაჯამა. მისი განცხადებით, საქართველოს სამედიცინო პერსონალი მზად არის გაუმკლავდეს გამოწვევას და პაციენტებს შესაბამისი სამედიცინო დახმარება აღმოუჩინონ. მაღალი რისკის ქვეყნებად კვლავ რჩება ჩინეთი, სამხრეთ კორეა, იტალია და ირანი. აღსანიშნავია, რომ საქართველოში ჩინეთისა და ირანის მიმართულებით ამ ეტაპზე საჰაერო და სახმელეთო მიმოსვლა შეზღუდულია. ეს ინფექცია გახლავთ რესპირაციული ინფექცია, რომლის გამომწვევიც არის ახალი კორონავირუსი, ეგრეთ წოდებული კორონავირუსი 2019. ეს ვირუსი ხასიათდება შედარებით ნაკლები, ასე ვთქვათ, დამაზიანებელი და
ფატალური მოქმედებით, ვიდრე მისი წინამორბედები, წინამავლები, ანუ 2003 და 2012-ის კორონავირუსები. ზოგადად გამოჯანმრთელების პროცენტი სერიოზულად მატულობს ჩინეთში. დღევანდელი რიცხვით დაახლოებით 33,000 ადამიანი სრულად გამოჯანმრთელებულია. შემთხვევათა 91% მიმდინარეობს მსუბუქად, დაახლოებით 14% არის სადაც საჭიროა ინტენსიური სამედიცინო დახმარება და დაახლოებით 5% კრიტიკული, სადაც საჭიროა ინტენსიური რეანიმაციული დახმარება. სხვა ქვეყნებიდან, ანუ ჩინეთს გარეთ, განსაკუთრებით ყურადღებას იპყრობს სამხრეთ კორეა, სადაც შემთხვევათა რაოდენობა იზრდება, ეს გახლავთ დაახლოებით დღევანდელი რიცხვით 1500. მნიშვნელოვანი ზრდა არის ჩრდილოეთ იტალიაში, იგივე რეგიონებში. დღევანდელი მონაცემებით ეს გახლავთ სადღაც 450-ის პარკლებში. სამწუხაროდ ასევე ამ ქვეყნებში გაიზარდა სიკვდილიანობის მაჩვენებელი აბსოლუტურ რიცხვში იტალიაში, სამხრეთ კორეაში არის 11, ასევე იტალიაში 11 გარდაცვალების შემთხვევა გუშინდელი მონაცემებით. ასევე სერიოზული ეპიდემიologiება გახლავთ ირანში. ირანის ციფრებს ჩვენ ვამოწმებთ სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით. სამწუხაროდ გარდაცვალების მაჩვენებელი იქ არის 22, ანუ ყველაზე მეტი ჩინეთს გარეთ დღევანდელი რიცხვით და ოფიციალურად დასტურდება ირანში 151 შემთხვევა, თუმცა სხვადასხვა წყაროებით ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ის რამოდენიმე ასეული გახლდათ. ამიტომ ის პროგნოზი, რომელიც მე რამოდენიმეჯერ მოგაწოდეთ, რომ ჩვენთვის საქართველოსთვის უფრო მეტ საფრთხეს ამ ეტაპზე წარმოადგენდა ირანი, ის ძალაში რჩება. ამ ეტაპზე ლუგარის ცენტრში მოლეკულური კვლევებით 41 ნიმუშია შემოწმებული და დადასტურებულია 1 შემთხვევა. სავარაუდო შემთხვევების მართვისთვის კი ქვეყნის მასშტაბით 4 სამედიცინო დაწესებულებაა გამოყოფილი: თბილისის, ბათუმის, ქუთაისისა და ზუგდიდის ინფექციური სტაციონარები. ყველაზე მეტი დატვირთვა, როგორც ცნობილია, დედაქალაქზე მოდის. რა თქმა უნდა, ვაძლიერებთ ისევ და ისევ საზღვრებზე კონტროლს, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ შემოსulis ალბათობა ინფექციის. კორონავირუსით გამოწვეული ინფექციის ძირითადი ნიშნებია რესპირატორული სიმპტომები: ცხელება, ხველა, ქოშინი და სუნთქვის გაძნელება. უფრო მძიმე შემთხვევებში ინფექციამ შეიძლება გამოიწვიოს პნევმონია, მძიმე მწვავე, რესპირატორული სინდრომი, თირკმელების უკმარისობა და ლეტალური შედეგი. ამირან გამყრელიძემ მოსახლეობას ჰიგიენური ნორმების დაცვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და გარკვეული რეკომენდაციებიც გასცა. თავი ავარიდოთ მოგზაურობას განსაკუთრებით დასენიანებულ ქვეყნებში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პერიოდში, როგორც ნებისმიერი რესპირაციული ინფექციების სეზონის დროს, პირადი და საზოგადოებრივი ჰიგიენის დაცვას. დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პერიოდში დიდი საჯარო თუ არასაჯარო დაწესებულებების დეზინფექციებს, რა თქმა უნდა, სველი წესით დალაგებას, ხშირად დალაგებას. თავარი რეკომენდაცია ასევე, რომ თუ ჩვენ ვიმოგზაურებთ განსაკუთრებით ამ დიდი დასენიანების მქონე ქვეყნებში, ჩინეთი, სამხრეთ კორეა, ირანი, იტალიის ჩრდილოეთი ნაწილი და ასე შემდეგ, და ჩამოსვლიდან 2 კვირის განმავლობაში გვექნება სიმპტომები, ხველა, სუნთქვის გაძნელება, ქოშინი და ტემპერატურა, დაუყოვნებლივ მიმართოთ ექიმს. ჩვენ ქართველებს გვახასიათებს, რომ ხვდებით ერთმანეთს ვკოცნით. გთხოვთ ძალიან, რომ თავი შევიკავოთ. ისევ იგივე რჩება კოცნისგან, ცოტა ხანი მაინც თავი შევიკავოთ და შეგვიძლია უბრალოდ ცდილობიანი მოგზელებული თავის დახრით და კეთილი მოფეთქით შემოვიყვანოთ. ახლა კი ძალიან მნიშვნელოვანი თემით გამოვგზავნებთ ჩვენს გადაცემას. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი თბილისში ექსპერტ ანთროპოლოგთა საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს, რომლის მიზანიც არის შეიარაღებული კონფლიქტების დროს უგზო-უკლოდ დაკარგულ პირების მოძიება, ამოცნობა და ბუნებრივია შესაძლებლობის დაგვარად გადმოსვენება. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები ბრძანდებიან წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი მაია ქარდაბა და ლიკა მანაგაძე, კონსერვატორის სტუდენტი, რომლის დაკარგული გარდაცვლილი მამის მოძიება და გადმოსვენება მოხდა ამ მეტად მნიშვნელოვანი პროექტი და საქმიანობის ფარგლებში. დილამშვიდობისა, ძალიან მტკივნეული თემაა, ბუნებრივია და ემოციური, შესაძლოა ბევრი ისეთი ადამიანი უყურებთ ოჯახის წევრებს დაიკარგა, დაიღუპა და დღემდე შეიძლება მოუძიებელია, მაგრამ სწორედ აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი ეს თემა, რომ ამ ყველაფერს ბოლო-ბოლო უნდა რაღაც წერტილი დაესვას.
ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ დაიღუპა ამ დაპირისპირების დროს, აფხაზეთში ჩვენი ომი და ბევრი დღემდე დაკარგულად ითვლება. აი როგორ ხდება, ვინ იღებს მონაწილეობას ამ საქმიანობაში, როგორ ხდება მოძიება, გადმოსმენება და დადგენა რეალურად ეს ადამიანი ის არის თუ არა, ვისაც ჩვენ ვეძებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ უთმობთ ეთერს ამ მეტად მნიშვნელოვან, მეტად პრობლემატურ საკითხს. ნამდვილად ესეა. დღეისათვის ჩვენი მონაცემებით 2300-ზე მეტი ადამიანი ითვლება უგზო-უკლოდ გაუჩინარებულად საქართველოში ბოლო წლებში მომხდარი კონფლიქტების შედეგად. 2010 წლიდან დაიწყო წითელმა ჯვარმა ამ თემაზე მუშაობა საქართველოში. სხვა ქვეყნებშიც გვაქვს სამწუხარო გამოცდილება, სხვათა შორის უგზო-უკლოდ გაუჩინარების პრობლემა. კონფლიქტის გამო იქნება ეს სტიქიური უბედურების მიგრაციაც დაემატა ახლა ბოლო დროს. ერთ-ერთი ძალიან საჭიროა პრობლემაა დღევანდელ მსოფლიოში და შესაბამისად ჩვენ როგორც ერთ-ერთ ორგანიზაციას, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, დაგვიგროვდა გარკვეული გამოცდილება. კონფერენცია, რომელიც თქვენ ახსენეთ, სწორედ ამას ემსახურება, რომ აი ეს გამოცდილება, ერთგვარად შეჯერდეს კონფერენციაში ექსპერტ-ანთროპოლოგები მონაწილეობენ ძირითადად დღეს მასში ჩაერთვებიან უგზო-უკლოდ გაუჩინარებული ადამიანების ოჯახების წევრები და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩართულობა, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობთ ნეშტების მოვლაპატრონობაზე, სამწუხაროდ ყოველთვის არის იმისი საშიშროება დავარქვა ამას თუ რისკი არ ვიცი, რომ დარჩება მოძიებულ ნეშტებს შორის რაღაც რაოდენობა, რომლის ამოცნობა სამწუხაროდ ვერ მოხერხდება. ამიტომ როგორ უნდა მოხდეს მოვლაპატრონობა, ამაში ალბათ მთავარი სიტყვა ეთქმის ოჯახის წევრებს. თქვენ მკითხეთ, როგორ ვახორციელებთ, ძალიან რთული და მრავალმხრივი მიდგომა გამოიკვეთა, როდესაც ამ პრობლემაზე მუშაობ, რაღაცა ერთი მიმართულება არ არის. აქ არის ისევე როგორც ოჯახების თანადგომის მიმართულება, როგორც მთავრობის ჩართულობა, წარსულში კონფლიქტში დაპირისპირებულ მხარეებს შორის დიალოგის ხელშეწყობა, იმიტომ რომ გასაგებია, რომ თუ ეს დიალოგი არ იქნება, რასაც წითელი ჯვარი, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელობს და მისი ეგიდით იმართება, წარსულში დაპირისპირებულ მხარეებს შორის შეხვედრა, სწორედ ამ შეხვედრაზე გვაქვს შესაძლებლობა მოვიძიოთ ინფორმაცია გაუჩინარებული ადამიანების შესახებ, შესაძლო სამარხების ლოკაციის შესახებ, შემდეგი ეტაპი არის მონაცემების შეგროვება ოჯახებისგან, გარდაცვალების წინარე მონაცემები, დგება ცალკე მონაცემთა ბაზა, შემდეგ ხდება სამარხების მითითებული ინფორმაციის შესაბამისად მოძიება, შესწავლა, გათხრა. რა თქმა უნდა, ყოფილა შემთხვევები, როდესაც სამარხი გაგვითხრია და იქ ნეშტი არ გვიპოვია. ამდენი წელია გასული, მით უმეტეს აფხაზეთის კონფლიქტის შემდეგ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ართულებს მოძიების პროცესს. ამოცნობას რაც შეეხება, ესეც საკმაოდ რთულია. ჩვენ წითელ ჯვარში ვიყენებთ სამეცნიერო მიდგომებს ამოცნობაში, ანუ არ ხდება მხოლოდ ვიზუალური დათვალიერებით, აი მონაცემები რაც ვახსენე, როდესაც ხდება ნეშტის მოძიება, იქიდანაც და პირველი რიგის ნათესავებისგანაც მოპოვებული დნმ-ის მასალის შეჯერების ფონზე ხდება დადგენა იდენტობის მოძიებული ნეშტის. საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებლით. ამისათვის საერთაშორისო ლაბორატორიებს მივმართავთ ხოლმე, რათა ნეიტრალობა იყოს უზრუნველყოფილი. სხვათა შორის აი ამ ნეიტრალურ ჩართულობას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ როდესაც საქმე გვაქვს მხარეებთან, რომელიც წარსულში ესე იყვნენ დაპირისპირებული, ბუნებრივია ჩვენი ორგანიზაციის როგორც ნეიტრალური შუამავლის სტატუსი ძალიან დიდ როლს ასრულებს და დიდწილად ამანაც გახადა ალბათ ეს დიალოგი და ეს პროცესის შესაძლებელი. სირთულეზე რადგან ვსაუბრობთ პროცესის, მე მინდა თქვენს მაყურებელს განვმარტო. 2013 წელს მოხდა პირველი სამარხის გახსნა, ეს იყო სოხუმის ტერიტორიაზე. ამ პერიოდიდან მოყოლებული დღემდე 150-ზე მეტი სამარხია გახსნილი, ეს იქნება როგორც ჯგუფური, ასევე ინდივიდუალური სამარხები და 500-ზე მეტი ნეშტის მოძიება მოხერხდა. ამ 500 ნეშტიდან, აი ამ სამეცნიერო მთელი პროცესების დაცვით, 200-ზე მეტი არის ჯერჯერობით ამოცნობილი და 300-ზე მიმდინარეობს მუშაობა. და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც გადაწყდა ამ კონფერენციის საქართველოში ჩატარება, გახლავთ ის, რომ დიდი რიცხვია საქართველოსთვის, ჯერ 2300 გაუჩინარებული ადამიანი წარმოიდგინეთ, ხო? და აქედან 300 ნეშტი, რომელიც მოძიებულია და ჯერჯერობით მისი ამოცნობა ვერ ხერხდება. შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, რატომ ვერ ხერხდება? იმიტომ რომ
ალბათ ყველა ოჯახამდე ვერ მივაწვდინეთ ხმა, რომ ჩვენ ამ საქმიანობით ვართ დაკავებული. სამწუხაროდ იმიტომაც, რომ პირველ რიგის ნათესავები უკვე აღარ არიან ხშირ შემთხვევაში, ხო, წლები გადის. ასევე დიდი მიგრაციის გამო უცხოეთში ცხოვრობენ და მათთან წვდომა ხშირ შემთხვევაში არ აგვაქვს. თუმცა ამ მიმართულებითაც რაღაცა ძვრები არის. მე მინდა იცით რა, როდესაც ოჯახებს ხვდებოდით ამ თემაზე სასაუბროთ და ჩვენ ვცდილობთ ყველა ინფორმაცია გავუზიაროთ ოჯახებს, იმიტომ რომ ეს პროგრამა რეალურად ოჯახების მხარდაჭერის მიზნით წამოვიწყეთ. და როდესაც დაადგა საკითხი და ვაცნობეთ მათ, რომ აი შეიძლება დარჩეს ნეშტების ოდენობა, რომელსაც ვერ ამოვიცნობთ ვერასოდეს, ძალიან მძაფრი რეაქცია გამოიწვია ამან. გასაგებია, რომ ასე იქნებოდა და გთხოვეს ესეთი რაღაცა ამოუცნობ ნეშტებს ტერმინს ნუ გამოიყენეთ ჯერჯერობით ამოუცნობი. და მე ყველგან, სადაც მეძლევა ამ თემაზე საუბრის შესაძლებლობა, ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ჯერჯერობით ამოუცნობი და სხვათა შორის ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, მოგეხსენებათ. წელს ჩვენთან დელეგაციაში მუშაობა დაიწყო პროფესიონალ გენეტიკოსთა გუნდმა, რომელთა ჩართულობით უკვე ისეთი პერიოდი ჩანს, რომ ის შემთხვევები, რაც თქვათ 1 წლის წინ არ ექვემდებარებოდა ამოცნობას, დღეს ამ ტექნოლოგიების და ამ მეცნიერების ჩართულობით შესაძლებელია და მე მგონი მოვახერხებთ იმას, რომ მაქსიმალურად გაიზარდოს ამოცნობის შესაძლებლობა. ხაი, ლიკა ბზანდება ჩვენთან სტუმრად, ჩვენ აღვგორჩენთ, რომ თქვენი მამის ნეშტის მოძიება მოხდა. მესმის რომ თქვენი ემოციური არ არის ადვილი ამაზე საუბარი, მაგრამ საინტერესოა მაგალითი მოგიყვეთ, მამა როდის გარდაიცვალა, სად და როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება ორგანიზაციასთან და შემდგომ ის მოძიების პროცესი და ამოცნობის. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დიახ, ძალიან მიმძიმს, სიმართლე გითხრათ, ძალიან ნერვიულობ. მაგრამ ვეცდები გითხრათ, ეს ჩემი ისტორია. ვიყავი 5 წლის, როდესაც დაიწყო აფხაზეთის ომი და მამა ბოლოს 1993 წელს არადუში დავტოვეთ და მახსოვს, რაც ეცვა სხვათა შორის ისიც მახსოვს. მას შემდეგ ამინახოს, აი ესე მოგვიწია სამეგრელოში ცხოვრება და ფოთში ყოფნის დროს 2013 წელს დაგვირეკეს წითელი ჯვრიდან, დედას დაურეკეს, არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ჩემი ბიძაშვილის თაოსნობით ყველაფერი, მან მიაწოდა ეს წითელ ჯვარს ინფორმაცია, თავდაპირველად მოგეხსენებათ, ისიც მისი მამა ჩემთან ერთად, ანუ ძმები იბრძოდნენ აფხაზეთში და დაიღუპნენ ერთად და ალმასხანი ქვია ჩემს ბიძაშვილს და მან მითხრა, რომ მე ვფიქრობ, რომ დაგირეკონ ცოტა ხანში, იმიტომ რომ მე მივიცი მონაცემები მამა შენის და მამა ჩემის და ერთ კვირაში დაგვირეკეს, დედა ჩემს დაურეკეს და უთხრეს, რომ ქალბატონო, მოსვლა გვინდა და თუ შეიძლება ამ დროს რა სახლში დავხვდეთ და მოვიდნენ, ჩემი ძმა არ იყო სახლში, თბილისში იმყოფებოდა და მხოლოდ მე მომიწია დნმ-ის ანალიზის ჩაბარება და ეს იყო ყურის ჩხირით მერწყვის ანალიზი ჩაგვიტარდა და სიმართლე გითხრათ, ცოტა სკეპტიკურად ვიყავი ამ ყველაფერთან მიმართებაში, იმიტომ რომ რაღაც არ მჯეროდა და პრინციპში იმედს ვიტოვებდი და ალბათ იმიტომ არ მინდოდა რომ თქვათ ეს მომხდარიყო რომ გოლის სიღრმეში მაინც ველოდებოდი ცოცხალობას მეგონა თითქოს სადღაც არსებობს და ეს აუცილებლად მომიტოდა ჩემთვის და ჩემთან და არ მიმატოვებდა მაგრამ მაინც მოხდა ისე რომ აიღეს დნმ-ის ანალიზი და ველოდებოდით ძალიან დიდი ხანი ამ პასუხს 2013 წლიდან 2018 წლამდე პასუხი არ ყოფილა, ეს მიმდინარეობდა გამოძიება, ჩვენ უკვე იმედიც აღარ ქონდა, რომ სიმართლე გითხრათ, რომ მოიძიებდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ და ჩემმა ძმამ შარშან წინ 2018 წელს მითხრა ზოგადად, რომ
მე მგონი ბიძა და მამა არის ნაპონი ნეშტი მიყოეს და არის უცხო ქვეყანაში გადაგზავნა როგორც ვიცი საგრების ლაბორატორიაში. დიახ და მაინც ვერ დავიჯერე სანამ მე ჩემი თვალით არ ვნახე ის ყველაფერი რაც შარშან ვნახე 2019 წელს 7 მარტს მე ძალიან კარგად მახსოვს ეს თარიღი და არასოდეს არ დამავიწყდება. რაც არ უნდა მოხდეს. ძალიან ემოციური დღე იყო ეს ჩემთვის. ვიყავი კონსერვატორიაში, დამირეკეს და მითხრეს რომ იცი, მამას ნეშტი იპოვეს და ის არის თბილისში, ჩემო ძმამ დამირეკა. ესე უბრალოდ მომწერა ჯერ და მე გადავურეკე მე ხო არ გეშლება თქო და გაგიჟებული შეშლილი სახით ესე ჩამოვარდი კონსერვატორიის მეოთხე სართულიდან ხვევი დაბლად შემოიფეთა ჩემი კონცერტმაისტერი რა გჭირს რა დაგემართა მეთქი მამა გამიცოცხლდა უნდა ვნახო თქო რას ნიშნავს ნუ მოკლედ ძალიან ემოციური იყო ეს რას ვამბობდი არც ვიცი სიყვარული და არც მახსოვს სიხარული და სახში მივედი სახში დედიკო დამხდა და ვეუბნები რომ დედა ესე და ესე თქო და დედიკოს ძალიან რა თქმა უნდა გაუხარდა მაგრამ ძალიან იმოქმედა ყველაფერმა და დავამშვიდე დავაწყნარი და დედიკო ყველაფერი არის გარკვეული უკვე გაურკვევლობაში აღარა ვართ მოლოდინში აღარა ვართ და ყველაფერს თავისი სახელი დაერქვა. შემდეგ, როდესაც ჩვენ უკვე სამხარაულოს ბიუროში მივედით მე და ჩემი ძმა და ჩემი ბიძაშვილი, გითხრეს რომ თუ გსურთ ნეშტის ნახვაო. და მე ვუთხარი რომ ესე უცებ ემოციურად ვუთხარი რომ კი. მაგრამ მე შემდეგ ჩემო ბიძაშვილმა შემაჩერა და მითხრა რომ თვითონ ისიც იბრძოდა ომში და ის იცის რაც ხდება ეს ფსიქოლოგიური ტრავმა მას ცალიმკლავი არ აქვს იქ და კარგად სამწუხაროდ და მირჩია რომ შეჩერდი იმიტომ რომ შემდეგ შეიძლება ეს შემთხვევით ძალიან ცუდად დამთავრდეს და მთელი ცხოვრება გაგყვეს ამიტომ შემაჩერა არა უნდა ვნახო თქო და მე რომ გამიბრაზდა შენ ხა იცი რას გიზა დამტუქსა რასაც ქვია მირჩია რომ არ უნდა ნახო და მე დავუჯერე და ვფიქრობ რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა იმიტომ რომ ის ყველაფერი რაც მოხდა ჩემს თავს უკვე საკმარისი იყო ისედაც კი ბატონო მადლობა თქვენ მინდა გითხოთ აი ლიკას ოჯახისავით თუ გვაქვს სტატისტიკა რამდენი ოჯახი კიდე გაახარეთ გულისხმობს იმას რომ ეხლა როგორ შეიძლება გიხაროდეს ნეშტი მაგრამ გაახარებაა რომ იცი რომ არსებობს შეგიძლია დაუშვათ საფლავი გაგაშთეს და არ იყო ხაერში გამოკიდებული რამდენი ასეთი ოჯახი ამ ეტაპისთვის ამ ეტაპისთვის 200-ზე მეტი ნეშტი იქნა ამოცნობილი და უკვე გადაეცა ოჯახებს მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს პროცესი რომელიც ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ალბათ უახლოეს პერიოდში შეემატება ამ რიცხვს კიდევ გარკვეული რაოდენობა სხვათა შორის ახლა ლიკა საუბრობდა და იმის მიუხედავად რომ ეს ისტორია ძალიან კარგად ვიცი და ბევრჯერ მაქვს მოსმენილი აი ესეთი ისტორიებია სულ და თქვენ სწორად ბრძანეთ გაახარეთო სხვათა შორის ყოველთვის აღნიშნავ ამას რომ ამბობენ იცით ეს ოჯახები რომ აი როგორ უნდა ვთქვა, მაგრამ სიხარულის დღე მაქვს. თავისთავად. იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც პირველი აღდგომა იყო, მას შემდეგ როცა ლიკას ოჯახს გადაეცა მამის ნეშტი, ამდენი წლის შემდეგ ლიკამ სოციალურ ქსელში ფოტო დადო, სადაც მისი უმშვენიერესი ქალიშვილი ბაბუის საფლავზეა და ლიკას ესეთი წარწერა ჰქონდა ამ დღესაც მოვესწარი. ეს არის ის, რაც აი ახლა მე თქვენ გეტყვით მთელი ჩვენი დიდი გუნდის, რომელიც ამ თემაზე მუშაობს ძალიან თავდადებულად, აი როგორი აი არსი და საზრისი აი ამ ჩვენი მუშაობის იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ადამიანის საქართველოსთვის დიდი რიცხვია ეს ძალიან ყველა ოჯახში ეხო ფაქტიურად ეს პრობლემა და მე როდესაც საუბრობდი ინფორმაციის ნაკლებობაზე მე ძალიან მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მივმართო ოჯახებს რომ აუცილებლად თუ კი ყავთ ოჯახის წევრი გაუჩინარებული
მოგომართონ ჩვენ წითელ ჯვარში, იმიტომ რომ თუ ამ პროცესს წარმოვიდგენთ, აი ერთი ჯაჭვის ფორმა აქვს, ერთი რგოლი როცა ამოვარდება, მე მთელი ამოცნობის პროცესზე ცუდად მოქმედებს, მაგალითად 90-იან წლებში აი კონფლიქტის, უშუალოდ კონფლიქტის შემდგომ პერიოდში, როდესაც ხდებოდა ნიშნების გადმოსვენება, როგორც წესი, ეს იყო ვიზუალური დათვალიერების ხარჯზე და იქ ცდომილება არის. ამიტომ თუ ერთმა ოჯახმა მაინც მიიღო არა თავისი ოჯახის წევრის ნეშტი, ეს ნიშნავს, რომ სადღაც არის ჯერ ერთი მათი ოჯახის წევრი და ეს ვიც მან დაკრძალეს იმ ოჯახამდე ვერასდროს ვერ მიიღო. ამიტომ ცოტა რთული თემა. აი როგორ დაგიკავშირდნენ ბოლოსთვის უფრო მუდხრად მაყურებელს და ჩვენი თუ იმეს აინტერესებს ტიბეტონ სადღაც მართონ და როგორ და ამით დავუსვით. მადლობა ამ შეფასებისთვის, ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა. მოსაშვილის 24 თბილისში ვაკეში არის ჩვენი ოფისი. 35 55 10 ტელეფონის ნომერი, ასე რომ ნებისმიერი ინფორმაცია თუ მაყურებელს შორის არის ადამიანი, რომელიც ან იბრძოდა, ან ცხოვრობდა, ან შესწრებია ფაქტს, იცის ინფორმაცია სადღაც სავარაუდო სამარხის არსებობის შესახებ, მათ შეუძლიათ კონფიდენციალობის დაცვით სრულით ამის გარანტიას ჩვენ ვაძლევთ მოგმართონ და თუ ნებას მომცემთ, რადგან დღეს საპატრიარქოს ტელევიზიაში ვიმყოფებით, აუცილებლად მინდა აღნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რამაც ოჯახებისგან ვიცი, რომ დიდი შვება მიანიჭამათ. 2011 წელს ამ ოჯახებთან ურთიერთობის ფონზე გამოიკვეთა ესეთი თემა, გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ხო არასდროს გვინახავს ჩვენი ახლობელი დაღუპული. სადღაც აილიკამაც თქვა, სულ მეგონა რომ ცოცხალი იყო და ეკლესიაში შევდივარ, რომ არ ვიცი სანთელი საითავანთო. ანუ ვიგლოვო თუ როგორც ცოცხალისთვის ვილოცო. და 2011 წელს უწმინდეს შეხვდა წითელი ჯვრის დელეგაციის ხელმძღვანელი და აუხსნა ეს პრობლემა და მან მაშინ მისცა კურთხევა, რომ მათი სახელებისთვის ელოცათ და უთხრა, რომ არ აქვს მნიშვნელობა, სადაც უნდათ იქ დაუნთონ სანთელი, ოღონ ილოცონ მათი სულებისთვის და პატრიარქმა მაშინ მოითხოვა აი ამ ადამიანების სია და თქვა, რომ ის თავის ლოცვებში მოიხსენიებდა მათ და კიდევ ერთი სპეციალურად ხატი დაიწერა, ღვთისმშობლის სამი სიხარულის ხატი, რომელიც არის სახლიდან გასული და არ დაბრუნებული ადამიანების ფარველი, ასე რომ რაღაცა ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მერტყმას რომ თუ ვინმე გადარჩენილია მალე დაბრუნდეს და კიდევ ვინც დაკარგულია და სამწუხაროდ შეეწირა ამობს, ღვთისმშეწევი თქვენი დახმარებით ყველა თავის ოჯახის წევრ მოიძიოს და საფლავი მაინც გავჭირ დიდი ნეგოშია. ეს დიდი მადლობა შეგახსენებ ჩვენი სტუმრები გახლდნენ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი ქალბატონი მაია ქარდავა და ლიკა მანაგაძე, რომლის მამის ნეშტის მოძიებაც მოხდა. ორჩაბად დიდი მარხვა იწყება, სააღდგომო მარხვა, სწორედ ამ მარხვის მნიშვნელობაზე ჩვენი ვიდეორგოლი ვნახავ და მომდევნო სტუმრით რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ამ ბოლოს. მარხვა ეს არის ღვთისმცნება, ეს არის გზა, რომელიც თავად უფალმა მისცა თითოეულ ადამიანს. თითოეული ჩვენგანი გახარებული და ბედნიერი ვართ, როდესაც გავდივართ იმ გზას, რომელსაც საყვარელ ადამიანამდე მივყავართ. გვიყვარს ის ქუჩები, რომლის გავლითაც ძვირფას ადამიანს უახლოვდებით. სწორედ ასეა მარხვაც. მარხვა ეს არის ის გზა, რომელმაც საყვარელ ღმერთთან უნდა მეგვიყვანოს. ის გზა, რომელიც შეიყვარა თითოეულმა ქრისტიანმა იმისთვის, რომ ღმერთს შეხვდეს. როგორც საყვარელ ადამიანთან მივდივართ და გვიხარია ის, რომ მას რაიმე სახის საჩუქარს მივართმევთ. გვიხარია არა იმიტომ, რომ ეს საჩუქარი მას ჭირდება, არა იმიტომ, რომ ამ საჩუქრის სანაცვლოდ ჩვენ ჯილდოს ველით, არამედ გვიხარია იმიტომ, რომ გვიყვარს და გვახარებს და გვაბედნიერებს თავად ჩვენს მიერ გაღებული მსხვერპლი იმისთვის, რათა ჩვენი სიყვარული იყოს გამოხატული. სწორედ ამგვარი მსხვერპლი, ამგვარი საჩუქარია მარხვა, რომელიც ადამიანს ღმერთთან მიაქვს. მარხვას თუ შევადარებთ ერთგვარ ღვაწლს, ანუ ერთგვარ სიმძიმეს, წონას, რომელსაც ადამიანი იღებს გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ამიტომ აუცილებელია ამ სწორად განისაზღვროს ეს წონა. აუცილებელია ადამიანი, მასწავლებელი, რომელიც სწორად განიშნებს, რატომ არის ეს წონა ასაწევი, რა წონა არის ასაწევი და საერთოდ რა მიზანი აქვს. ვინაიდან ჩვენი ასპარეზობა, ასე ვთქვათ, ჩვენი ღვაწლი ამ შემთხვევაში არის გარკვეული მიზნისკენ და მიზანი არ არის წონის აწევა, გამარჯვება, ასე ვთქვათ. გამარჯვება რაზე? ცოდვაზე, გამარჯვება ბოროტებაზე, გამარჯვება საბოლოო ჯამში სიკვდილზე.
ამიტომაც სწორად თუ არ ავიღეთ ეს წონა, შეიძლება ამ წონამ დაგვაზიანოს. ვან გოგი ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ როდესაც მაძღარი ვარ, ჩემს წარმოსახვაში ვერ ხედავ ყვითელ ფერს. არა და ჩვენ ვიცით, რომ ვან გოგის შემოქმედებაში დომინანტი ძირითადი არის ეს ყვითელი ფერი, მისი სილამაზე. თუ ამას საჩვენოდ გადმოვიდათ, გამოდის რა, თუ ჩვენ მაძღარი ვართ მიწიერით, ამქვეყნიურით, ჩვენ ძალიან გვიჭირს სულიერი თვალით სწორად ვიყუროთ. ამიტომ მარხვა და ზოგადად ეკლესია გვაძლევს საშუალებას თავის საუკუნოვანი გამოცდილებით ზუსტად გვთავაზობს იმ საშუალებებს ხორციელს თუ სულიერს, რითიც ჩვენ უნდა განვიახლოთ ეს სულიერი ხედვა, განვიახლოთ სწორი მიდგომები, რომ ჩვენ ჩვენს ცხოვრებაში უფრო მეტი დაუთმოთ სულიერს, მას შემდეგ რაც ჩვენ შევძლებთ, რომ სულიერი მეტად შემოვიყვანოთ სხვის ცხოვრებაში, აქცენტი გავაკეთოთ მეტად სულიერზე, დავინახავთ თუ როგორ გაუმჯობესდება ჩვენი სულიერი ხედვა და როგორ გალამაზდება მთელი ჩვენი ცხოვრება. ლოცვა უშედეგოა თუ კი ის არ არის დაფუძნებული მარხვაზე და თავის მხრივ მარხვა არის აბსოლუტურად არაფრის მომცემი თუ კი მასზე არ არის აღმოცენებული ლოცვა. აი ეს ორი კომპონენტი არსებითი და მნიშვნელოვანი მარხვა და ლოცვა თანაზიარი უნდა იყოს და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანმა მიაღწიოს კონკრეტულ შედეგს. მარხვა შეიძლება ნებისმიერი ადამიანისთვის, მაგრამ ამისათვის რა თქმა უნდა საგანგებო მომზადებაა საჭირო. პირველ რიგში სულიერი მომზადება და მარხველი ადამიანი უნდა იყოს აუცილებლად ღვთისმოსავი ადამიანი, აუცილებლად მოსიყვარული ადამიანი, რადგან ჩვენ წმინდა წერილის სხვადასხვა საკითხებში ყოველდღიურად ვკითხულობთ თუ რა რიგ უნდა უყვარდეს მოყვას. არ შეიძლება ადამიანმა საღვთო სიყვარულზე ისაუბრო და ამ დროს მოყვასი არ გიყვარდეს. და აი სწორედ ასეთი ადამიანებისთვის არის შედეგიანი მარხვა. შესაძლოა ადამიანმა იმარხულოს მთელი მარხვა და შედეგი არ მიიღოს, რადგან მთელი მარხვის განმავლობაში შინაგან ტვინვაში და ბობოქრობაში გაატაროს. დიდ მარხვის პირველ კვირას ეკლესია განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს ადამიანის სულიერ გაჯანსაღებაზე. განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს ადამიანის სულიერ სიფხიზლეზე. სწორედ ამიტომ მარხვის პირველ კვირას ეკლესიაში იკითხება წმინდა მღვდელმთავარ ანდრია კრიტელის კანონი. სულო ჩემო, აღსდიქ რასაკ ძინავს, აღსასრული მოახლოებულ არს. ეს არის სიტყვები, რომელზეც თითოეული ადამიანი უნდა დაფიქრდეს, რათა სულიერ ძილს არ მიეცეს, რათა შეიძლება ადამიანის სულიერი ძილის მდგომარეობაში ადამიანმა დაკარგოს ყოველივე, რაც მისთვის ძვირფასია. ჩვენ აი ამ სიტყვების გაგონებაზე ვიდგება თვალწინ არჩევანი. ვიბრძოლოთ მარადიულობისთვის, თუ ვიბრძოლოთ იმისთვის, რაც წარმავალია. სულიერი ძილი ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი იბრძვის აი ამ ქვეყნიურისთვის, ხოლო სულიერი სიფხიზლე არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანი იბრძვის მარადიულისთვის. არჩევანს ყოველთვის ადამიანი აკეთებს, რომელია მისთვის უმჯობესი, მარადიული, რასაც ღმერთთან ურთიერთობა ქვია, რასაც ღმერთთან შეხვედრის სიხარული ქვია, თუ წარმავალი, რასაც ხორციელი მიდრეკილებანი ქვია. ჩვენ უფალთან ურთიერთობის პროცესს, უფალთვის შემეცნების, მიახლოვების, მასთან მუდმივი მყოფობის პროცესს განვიხილავთ როგორც დიდ სიხარულს, დიდი სიმდიდრის მომნიჭებელს და ამ ურთიერთობით ხარობთ, რა თქმა უნდა, მარხვა არის უდიდესი სიხარულის მომტანი. მაგრამ თუ მარხვა არის ჩვენთვის რაღაცა რუტინა, რაღაცა აკრძალვები, მაშინ ვალდებულებაში გადასული ეს რაღაცა სიმძიმე გვამძიმებს და აღარ გვინდა ამ მარხვის დაცვა და თუ ვიცავთ რაღაცა ვალდებულების შესრულების გამო. ეფრემასურის ლოცვა განსაკუთრებულად გულში ჩამწვდოვია ალბათ ბოლო აბზაცი ჰეუფალო მომანიჭე განცდა თვისდაცოდვათა და არა განკითხვაც მისა ჩემისა. პირდაპირი მინიშნებაა, რომ მიმართულება, თუ ჩვენ მივდივართ უფლისკენ, თუ ჩვენ მივდივართ უფლის შემეცნებაზე, მაშინ უნდა ვიცოდეთ რა მიმართულებით ვიმოძრავოთ. და ჰეუფალო მომანიჭე განცდა თვისდაცოდვათა ნიშნავს შენში მიდის პროცესი, შენში უნდა ჩაღრმავდე, აქ უნდა დაინახოთ სოდვები. და როგორც კი აქ დაინახავთ სოდვებს და მოეშვები ძმის განკითხვას, ესე იგი მოგზაურობა დაიწყო. ესე იგი მიდიხარ უფლისკენ, ესე იგი სწორი მარხვა არის სწორედ შენი სოდვების ამოცნობა, მოყვასის მსახურება და არა განკითხვა და აუცილებლად გზა იქნება წარმატებული და მარხვა იქნება ნაყოფიერი და შედეგიანი. მიულოცოთ და უნდა
უსურვოთ ღირსეული ასპარეზი, ღირსეული და წარმატებული მარხვის სარბიელი, როგორც ჰიმნოგრაფიული წერილები გვამცნობენ და სიყვარულით უმთავრესი, რაც ყველაზე უმთავრესია, სიყვარულით უნდა აღსრულდეს ყოველივე. სიყვარულით, ურთიერთგაგებით, ურთიერთთანადგომით და მხოლოდ ამ შემთხვევაში, აი ბოლო კომპონენტში გადადის უკვე საკვები. ზოგიერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, საკვებზე აკეთებს თელ აქცენტებს, მაგრამ აქ აქცენტები უნდა იყოს უმთავრესად სიყვარულზე და როგორც მარკოზ მარხველი გეუბნება, ლოცვაზე და ერთმანეთის თანადგომაზე. ღმერთმა დალოცოს ყოველი ჩვენი მოსიყვარული ქრისტიანი. იოანე ოქროპირის საოცარ სიტყვებს ამბობს, რომ როდესაც მარხვა თავდება, სწორედ მაშინ იწყება მარხვა. რას ნიშნავს ეს, რომ როდესაც ჩვენ დავამთავრებთ მარხვა, არ უნდა ვიყოთ მიყურადებული 12 საათის დასრულებაზე, რომ რამენაირად უცებ გავიხსნილოთ, არამედ პირიქით, რაღაცნაირი ჩვენ მარხვის შემდეგ ჩვენ შინაგანში უნდა ჩდებოდეს რაღაცა მიზიდულობის ცენტრი, რაღაცა ანდამატი, რომელიც გვახსენებს რაღაცა სასიამოვნოს, გვახსენებს რაღაცა ღვთაებრივს, ისეთ რაღაცას, რომელიც თითქოს უდროობაში გამოგზაურებს. ამიტომ ეს განცდა გარკვეულწილად გაბრუნებს და გიზიდავს იმ ურთიერთობაში. აი თუ მარხვის შემდეგ გვაქვს ეს განცდა, ესე იგი ნიშნავს, რომ ნაყოფი გამოვიღეთ. განვაგრძობთ გადაცემას და გადაცემის ბოლოს ჩვენ უნდა ვისაუბროთ განათლების საერთაშორისო ცენტრისა და საფრანგეთის საელჩოს ერთობლივ სამაგისტრო სასტიპენდიო პროგრამაზე და გადაცემაში შემოგვიერთდნენ სტუმრები ფრანგული ინსტიტუტის ხელმძღვანელი პიერ კლუე და ფრანგული ინსტიტუტის წარმომადგენელი საუნივერსიტეტო თანამშრომლობის ასისტენტი ნათია მსხალაძე. მოგესალმებით. მშვიდობის და ნათიას ორმაგი მადლობა, რომელიც გარდა იმისა, რომ სტუმარი იქნება თან, ესე იგი ფრანგული თარგმნაში დაგვეხმარება რაჯოს ფრანგულის მოსმენას, მაგრამ გაგებოთ საჭიროა, ამიტომ ესე იგი მოვისმენ პირველი კითხვა ბუნებრივია ესეთი ჩვენს ფრანგ სტუმართან გვექნება განათლების საერთაშორისო ცენტრი აერთ ახალგაზრდას საშუალებას რომ მოიპოვოს სტიპენდია და ისწავლოს სოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში საინტერესოა რა სთავაზობთ თქვენ დაინტერესებულ ახალი პროგრამის პარკლებში მსურველებს და პოტენციურ სტუდენტებს. Bonjour, merci de votre invitation sur notre plateau. Le Centre international de l'éducation donne la possibilité aux étudiants géorgiens d'effectuer leurs études dans le monde entier. Et c'est quoi votre projet avec le Centre international? Qu'est-ce que vous donnez comme possibilité aux étudiants géorgiens? Merci beaucoup pour l'invitation et pour me permettre de parler parmi vous. Nous avons un projet important depuis quelques années qui est l'octroi de bourses partagées entre nos deux pays. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენი სასტიპენდიო პროგრამა ამ შემთხვევაში განათლების საერთაშორისო ცენტრთან ერთად მოიცავს უკვე წლების განმავლობაში სასტიპენდიო პროგრამას ქართველი სტუდენტებისთვის საფრანგეთში. Le but de ce programme, c'est de permettre à des étudiants de Master 2 de bénéficier d'une bourse qui est prise en charge à la fois par la France et par la Géorgie sur les matières de leur choix. და ჩვენი სასტიპენდიო პროგრამა ძირითადად დაფინანსებს როგორც მაგისტრატურის პირველ, აგრეთვე მეორე კურსი და ეს პროგრამა გახლავთ თანადაფინანსებული განათლების საერთაშორისო ცენტრთან ერთად და მათ შეუძლიათ აირჩიონ ნებისმიერი მიმართულება სასწავლოდ. Une quinzaine d'étudiants en profitent chaque année. დაახლოებით 15 სტუდენტი ღებულობს მონაწილეობას ყოველწლიურად და ფინანსდება აი ამ სასტიპენდიო პროგრამით. Le but de ces bourses n'est pas de faire que les étudiants restent en France, mais qu'ils puissent avoir une qualification pour trouver ensuite un emploi en Géorgie. და ჩვენი პროგრამის ძირითადი მიზანი არ არის რომ სტუდენტები შემდგომ კვალიფიციური ესე ვთქვათ სტუდენტები დარჩნენ საფრანგეთში, არამედ ისინი ბრუნდებიან საქართველოში და ადგილზე უკვე მათ შეუძლიათ ასაქმნენ მიმართულებით, რომელშიც მათ მიიღეს განათლება. Ces bourses doivent profiter à la Géorgie. ეს სასტიპენდიო პროგრამა არის საქართველოს განვითარებისთვის. როგორია სასტიპენდიო პროგრამის მთლიანი პროცედურები და ვის შეუძლია რომ მიიღოს მონაწილეობა და დაფინანსდეს? Quelles sont les procédures, les critères pour participer à ce programme de bourse et qui peut participer, qui peut bénéficier à ces bourses? Peuvent en bénéficier tous les étudiants qui ont la possibilité d'effectuer un master. Ils doivent donc présenter un dossier écrit. Et ensuite, il y a une sélection d'un comité mixte à la fois géorgien et français, avec des évaluateurs des deux pays, qui
parmi tous ces dossiers qui généralement sont bons, convoque un certain nombre d'étudiants et à partir de là, on choisit une quinzaine. Sur les critères que sont la motivation, le niveau académique, mais également tout ce qui est le projet quand la personne reviendra en Géorgie. და ჩვენ სასტიპენდიო პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ მაგისტრატურის სტუდენტებს, დამთავრებელი კურსის, ან უკვე მაგისტრატურის საფეხურზე მყოფ სტუდენტებს, რომლებსაც სურვილი აქვს სწავლის გაგრძელებისა საფრანგეთში. ბუნებრივია მათმა წარმოადგინონ დოსიე, რომელიც შეიცავს სხვადასხვა დოკუმენტებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მათი აკადემიური მოსწრება. ბუნებრივია უნდა იცოდნენ რომელიმე ენა, ფრანგული ან ინგლისური, უმჯობესია რა თქმა უნდა ფრანგული და აგრეთვე შემდგომ უკვე ამ შემთხვევაში ორენოვანი ჟიური, რომელიც დაკომპლექტებულია როგორც ქართული აგრეთვე ფრანგი წევრებისაგან, აფასებენ მათ мотивაციას, მათ წერით უნარებს, ბუნებრივია აკადემიური მოსწრებაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. წელს რამდენ კონკურსს დააფინანსეთ ამ პროგრამის ფარგლებში? Combien de candidats peuvent bénéficier de bourses de master cette année? Cette année, on est à peu près entre 13 et 15. ამ წელს სავარაუდოდ დაახლოებით 13-დან 15 სტუდენტი მიიღებს პროგრამაში მონაწილეობას. და რა უნდა გაითვალისწინონ აპლიკანტებმა? რა არის ის მთავარი, რითაც შეიძლება მოიპოვოს დაფინანსება და მოუწონონ თავის ჟიურის? Comment les étudiants peuvent c'est-à-dire plaire au jury? Qu'est-ce qu'ils doivent prendre en considération pour bénéficier de cette bourse, pour être sélectionnés? Voilà, comme je le disais, ce sont essentiellement donc les critères académiques. Le projet en France, et puis il y a aussi un aspect qu'on tient en compte, c'est quand la personne présente son dossier, c'est vrai que si elle connaît bien les formations de l'université où elle veut aller, qu'elle a une idée précise du projet, du contenu des formations, ça c'est important, que les gens soient au courant de ce qu'ils vont apprendre quand ils vont en France, tout ça rentre en ligne de considération. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სწორედ მათი ბუნებრივი აკადემიური მოსწრება, როგორც უკვე ვახსენეთ და აგრეთვე მათი ჩამოყალიბებული პროექტი, საომავლოდ ისინი რის სწავლას აპირებენ საფრანგეთში, რომელ უნივერსიტეტში უნდათ რომ წავიდნენ და რამდენად კარგად იცნობენ იმ პროგრამას, სადაც აპირებენ რომ სწავლა გააგრძელოთ და რამდენად დაზუსტებული აქვთ ეს ყველა დეტალი, ანუ მათი мотивაციაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გამსაზღვრელი. Il y a un autre critère qui rentre en considération, c'est que le projet doit être dans la continuité de ce qu'ils ont fait dans le cadre de leurs études en Géorgie. და ბუნებრივია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ კონკურსში არის ის, რომ სწორედ მათი საომავლო სასწავლო პროგრამა უნდა იყოს ეს ერთგვარად გაგრძელება იმისა, რასაც ისინი აკეთებდნენ საქართველოში. Et le deuxième aspect, c'est que cette formation doit compléter, mais c'est une formation qui généralement n'existe pas de la même façon en Géorgie, qui justifie le fait que la personne soit allée en France. და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი აგრეთვე გახლავთ ის, რომ აი ეს მიმართულება, რომელიც ისინი შეარჩევენ, როგორმე უნდა დავადასტუროთ, რომ ეს სპეციალობა შესაძლოა საქართველოს ჯერ კიდევ არ არსებობდეს. და ამით კიდევ უფრო ვადასტურებთ იმას, თუ რატომ უნდა წავიდეს მაინც საფრანგეთში. საინტერესოა უკვე არსებული შედეგებით, რამდენად როგორ შეაფასებენ ამ პროგრამას, კმაყოფილები არიან, არ არიან, აი როგორია მათი შთაბეჭდილება. Comment vous évaluez le projet existant entre le Centre international de l'éducation et l'ambassade de France? C'est quoi l'importance de ces projets d'après ces années qu'on a déjà eu la coopération? L'importance, c'est de former avec réussite jusqu'à présent les futures élites de la Géorgie. Je dirais que c'est ça l'ambition et c'est ça que chaque année on essaye modestement de faire en envoyant une quinzaine d'étudiants en France. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი პროექტია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი აქ სწორედ არის იმის გათვალისწინება, რომ ჩვენ განათლების საერთაშორისო ცენტრთან ერთად ვცდილობთ, რომ შევქმნათ საქართველოს ახალი ელიტა, რომლებიც შემდგომ დაბრუნდებიან საქართველოში და ეს 15 სტუდენტი ყოველწლიურად სწორედ მათი აკადემიური მასწავლებელი. მე ვთქვი მათ, რომ ეს წლები გაგრძელდეს, იმიტომ რომ ჩემი შვილი რამდენიმე წელში ფრანგულ სკოლას დაამთავრებს და მას იქნება мотивация, რომ მიიღოს დაფინანსება. ნუ შეწყვეტენ ჩემი შვილის გასვლას ბევრი მოინდომა. დიდ მადლობას მოგეხსენებთ თუმარს ამ პროგრამის ფარგლებში ყველას, ვინც აძლევს საშუალებას მართლა ჩვენს მოსახლეობის სტუდენტებს რომ მიიღონ მაღალი განათლება და ამაში მიიღონ დაფინანსება. დიდი მადლობა. Merci beaucoup. გეგასტენებ ჩვენი სტუმრები გახდნენ, ესე იგი ბატონი პიერ კლუე, ფრანგული ინსტიტუტის ხელმძღვანელი და ნათია მსხალაძე, ფრანგული ინსტიტუტის წარმომადგენელი, რომელიც ესე იგი გვეხმარებოდა ფრანგული ღუღუნაენის ქართულად თარგმნაში. დიდი მადლობა თქვენ მოგვაწევთ. წარმატებებს გისურვებთ ბედნიერ ნაყოფიერ შაბათ-კვირას და უშაბათს ბუნებრივია ჯანმრთელები ყოველგვარი ვირუსების გარეშე შეხვდებით ერთმანეთს კვლავ განთიადის ეთერიდან. დაგემშვიდობებით განთიადი ორ შაბათს დაგიბრუნდებათ ნახვამდის.